მოგესალმებით კოლეგებო. გთხოვთ კენჭი უყაროთ წარმოდგენილ დღის წესრიგს. არ ვენას ნაჩუქარი სათვალე გავიგეთ. დღეს ორი საკითხი გვაქვს. ესე პირველი არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონპროექტი დიზაინის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და მისგან გამომდინარე კანონპროექტები. მოხსენებელი საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანი ვახტანგ ბაჩიაშვილი. გთხოვთ ბატონო. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ დიზაინის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტს. აღნიშნული კანონპროექტში ცვლილებების შეტანის საჭიროება საქართველოს მთავრობამ და საკპატენტმა დაიწყო მას შემდეგ, რაც 2024 წელს გამოქვეყნებული იქნა ევროკომისიის გაფართოების ანგარიში, სადაც საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების კანონმდებლობა შეფასდა როგორც არსებითად თანხვედრაში მყოფი ევროკავშირის შესაბამის რეგულაციებსა და დირექტივებთან, თუმცა დიზაინის შესახებ კანონმდებლობაში იყო რეკომენდაციები გარკვეული ცვლილებების შესულიყო, რომელიც ამარტივებს დიზაინის სამართლებრივი დაცვის პროცედურებს და ამავდროულად მხარეთა ინტერესების და ბალანსის მიღწევის საუკეთესო საშუალებას წარმოადგენს. შესაბამისად, ეს დირექტივა ამ კანონპროექტი მომზადებული იქნა 1998 წლის ევროპარლამენტისა და საბჭოს დირექტივით დიზაინის სამართლებრივი დაცვის შესახებ მისი ანალიზის საფუძველზე და ამავე დროს 2001 წლის საბჭოს რეგულაციით გაერთიანების დიზაინების შესახებ. მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ კანონპროექტში გახლავთ ის, რომ ეს არის პრაქტიკულად ბოლო ინტელექტუალური საკუთრების სფეროში მოქმედი სამართლებრივი აქტი, რომლის ცვლილების შეტანის შემდეგაც დაუახლოვდება უკვე საბოლოოდ საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების კანონმდებლობა ევროპული ინტელექტუალური საკუთრების კანონმდებლობას. ერთ-ერთი სიახლე ამ კანონპროექტის არის დიზაინის ხელახალი რეგისტრაციის პროცედურის შემოღება, რომელიც წარმოადგენს ხანგრძლივი სასამართლო დავების ალტერნატივას და დაინტერესებულ მხარეებს შესაძლებლობას მისცემს, რომ როგორც დიზაინის მოქმედების ვადის განმავლობაში, ისე მისი ვადის გასვლის შემდეგაც მოითხოვონ საკპატენტთან არსებულ სააპელაციო პალატაში დიზაინის შესახებ ინფორმაციის, დიზაინის თაობაზე გარკვეული უფლებების დაცვა, ან დაცული სფეროს კიდევ ერთხელ გადამოწმების რევიზიის შესაძლებლობის მოთხოვნის დაყენება და აღნიშნული განაპირობებს იმას, რომ სასამართლო პროცესებისაგან განსხვავებით, რომელიც ხანგრძლივ ვადაში გრძელდება, ასევე გასაჩივრების მინიმუმ ორდონიანი პროცედურა აქვს, იქნება მიღწეული დავის ეფექტურად გადაჭრის გზები, ვინაიდან საკპატენტის სააპელაციო პალატა, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ეგრეთ წოდებული პარასასამართლო ორგანო, რომელიც სასამართლოს პრინციპით, ადმინისტრაციული წარმოების მეთოდით, რასაკვირველია, წყვეტს უფლების მხარისათვის მიკუთვნების ან მისი ჩამორთმევის საკითხს. მნიშვნელოვანი ცვლილება არის ასევე ის, რომ შესაძლებელი ხდება დიზაინის ბათილად ცნობა არა მხოლოდ დიზაინის მოქმედების ვადის განმავლობაში, არამედ მისი მოქმედების ვადის გასვლის შემდეგაც და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია იქიდან გამომდინარე, რომ მოქმედი კანონმდებლობით იმ პირს, რომლის უფლებებიც დაცულია დიზაინით, უფლება აქვს მოითხოვოს დიზაინის უნებართვოდ გამომყენებლისაგან ზიანის ანაზღაურება, მაგრამ თუ დიზაინის მოქმედების ვადა გასულია, მაგრამ არსებობდა მისი ბათილად ცნობის საფუძვლები, პირს, რომელმაც რეალურად და სამართლიანად დააყენა ამ დიზაინის გაუქმების მოთხოვნა, აღარ აქვს შესაძლებლობა, რომ ზიანის ანაზღაურებაზე უარი განაცხადოს. ეს შესაძლებლობა უკვე გაუქმებული იქნება ამ საკანონმდებლო ცვლილებით და თუ აღმოჩნდა და დადგენილი იქნა, რომ დიზაინი თავის დროზე რეგისტრაციის დროს არ აკმაყოფილებდა მისი რეგისტრაციის წინაპირობებს, მოხდა მისი ბათილად ცნობა, ეს უკუქცევით შედეგებს გამოიწვევს და ასევე შესაბამის გავლენას მოახდენს პირზე, რომელიც ითვლებოდა დიზაინის რეგისტრაციის გამო უფლების დამრღვევად და მას აღარ ექნება ვალდებულება, რომ მოახდინოს შესაბამისი ზიანის ანაზღაურება, იმიტომ რომ ითვლება და დადასტურდება, რომ თავის დროზე ამ დიზაინის რეგისტრაციის სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა. და ერთი ცვლილება გახლავთ კიდე ასევე ის, რომ შესაძლებელი ხდება დიზაინის შეცვლილი ფორმით რეგისტრაციაც, კერძოდ დღეს მოქმედი კანონმდებლობით თუ დიზაინი არ აკმაყოფილებს მისი რეგისტრაციისთვის სავალდებულო წინაპირობებს, რაც არის სიახლე და ინდივიდუალურობა, მას აბსოლუტურად და ტოტალურად ეთქმება უარი რეგისტრაციაზე, თუმცა თუ სააპელაციო პალატამ ნაწილობრივ ბათილად ცნო და დიზაინში აღწერილი გარკვეული მოთხოვნები და პარამეტრები ნაწილობრივ აკმაყოფილებს დაცვისუნარიანობის კრიტერიუმებს, პირს ხელახალი განცხადების წარდგენის საფუძველზე, ყოველგვარი დამატებითი გადასახადის გადახდის გარეშე ეძლევა შესაძლებლობა, რომ დაცვის იმ ფარგლებში მოითხოვოს დიზაინის რეგისტრაცია, რომელიც დაცვას დაექვემდებარებოდა იმ სიახლის და ინდივიდუალურობის გათვალისწინებით, რაც ამა თუ იმ ინტელექტუალური საკუთრების უფლების დიზაინის ფორმით რეგისტრაციის საფუძველი. ძველია. ეს კანონპროექტი წარმოდგენილია საკანონმდებლო პაკეტის სახით, რომელშიც ითვალისწინებს სხვა სამ დანარჩენ კანონში ცვლილების შეტანას, რაც არსებითად ტექნიკური ხასიათისაა და ამ ძირითად კანონში და მასში გაჟღერებული ინფორმაციიდან გამომდინარეობს. კითხვების შემთხვევაში მზად ვარ, რომ გიპასუხოთ. კოლეგებო, კითხვები თუ არის აღნიშნულ გისმენთ, მარიამ. მოგესალმებით, დიდი მადლობა წარმოდგენილი ინიციატივისათვის და ასევე კარგი არის ის ინფორმაციაც, რომ ინტელექტუალური საკუთრების ნაწილში ჰარმონიზების კუთხით ეს იყო ერთ-ერთი ბოლო, ასე ვთქვათ, ეტაპი და ევროკავშირთან მიახლოების ნაწილში ინტელექტუალური საკუთრების დაცვა, რაც ერთ-ერთი ძირითადი ღირებულება და პრინციპია, თანხვედრაში ვიქნებით სრულად. იმედი მაქვს, რომ ჩვენ ინტელექტუალური საკუთრების რეგისტრირებების ნაწილშიც ევროკავშირის ქვეყნების სტანდარტსაც მივუახლოვდებით და გაიზრდება ამ მიმართულებით ჩვენი საქართველოს მიერ რეგისტრირებები. მე მაქვს ერთი კითხვა, თუ ესე იგი დიზაინის რეგისტრაციის მოქმედების ვადა რა არის, თუ შეიძლება ეგ რომ გვითხრათ და თუ არსებობს ეხლა მიმდინარე დავები და იმ მიმდინარე დავების შემთხვევაში ახალი კანონმდებლობით რა ცვლილებები იქნება ამ არსებულ დავებზე. მადლობა. მადლობა. ნამდვილად ეს გახლავთ ინტელექტუალური საკუთრების სფეროში პრაქტიკულად ბოლო კანონპროექტი, რომლითაც ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმებით განსაზღვრული ვალდებულებები იქნება სრულად ამ ნაწილში საქართველოს მხრიდან შესრულებული და ჩვენი 2025 წლის სამოქმედო გეგმაში, DCFTA-ის სამოქმედო გეგმაშიც დაფიქსირებულია ამ კანონპროექტის მიღების ვალდებულება. რეგისტრაციის ვადა გამცხადებელს შეუძლია მოითხოვოს ერთჯერად და ხუთწლიანი რეგისტრაცია, თუმცა მას შეუძლია რომ მოითხოვოს ანუ ჯერადობით რამოდენიმე ჯერ ხუთწლიანი მოქმედება დიზაინის, მაგრამ მაქსიმალური ვადა არის 25 წელი, 25 წლის გასვლის შემდეგ შესაძლებელი უკვე დიზაინი დაცვას აღარ დაექვემდებარება. მიმდინარე დავები დღესდღეობით სასამართლოს მეშვეობით მიმდინარეობს, თუმცა საქმპატენტის სააპელაციო პალატას მაგალითად არ შეუძლია განიხილოს ისეთი შემთხვევა, როდესაც პირი თვლის, რომ რომელიმე კონკრეტულმა პირმა დიზაინი არაკეთილსინდისიერად დაარეგისტრირა, ანუ მიითვისა გარკვეული უფლებები და აქედან გამომდინარე მოხდა ამ შემთხვევაში მისი უფლების დარღვევა. სასამართლო დავა ხანგრძლივად გრძელდება და სწორედ ამ პროცედურის სააპელაციო პალატაში გადმოტანით საქმპატენტის თავაზობს უკვე დაინტერესებულ მხარეებს, რომ დავის საქმპატენტის სააპელაციო პალატაში წარმართვის შემთხვევაში საკითხი იქნეს სრულყოფილად და ძალიან სწრაფად დაკმაყოფილებული. მსგავსი ცვლილებები პარლამენტმა მიიღო 2 წლის წინ საპატენტო კანონშიც, რომელიც გამოგონებასა და სასარგებლო მოდელთან დაკავშირებულ დავების ასევე სააპელაციო პალატაში განხილვის შესაძლებლობას უკავშირდება ყველა სადავო საფუძვლით და სასაქონლო ნიშნების შესახებ კანონშიც და როგორც განვლილმა პრაქტიკამ აჩვენა, თვითონ სააპელაციო პალატის მიმართ სანდოობა იმდენად მაღალია, რომ საქმპატენტის შესაბამის წარმომადგენლებთან, როდესაც მუშაობდით ჩვენ კანონპროექტზე, ამ სტატისტიკის განხილვისას გარკვეულწილად მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ დავები უფრო მეტად ამ შემთხვევაში გადმონაცვლებულია სააპელაციო პალატაში და ხშირია, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილების სტანდარტიც საკმაოდ მაღალია, რომ მის სანდოობის ხარისხი და თვითონ სააპელაციო პალატის კომპეტენციას და უფლებამოსილებაც დღესდღეობით საკმარისია იმისთვის, რომ მან შეძლოს ამ დავების წარმატებულად და მაღალ პროფესიონალურ დონეზე განხილვა. მადლობთ. კოლეგებო, რამე კითხვები ხომ არ გვაქვს? კომენტარები? კარგით, მაშინ ბატონო ვახტანგ, მადლობთ წარმოდგენილი კანონპროექტის თვის. ჩემი კომენტარი არის, რომ ინტელექტუალური საკუთრების დაცვა მნიშვნელოვანია და მისასალმებელია, რომ ევროკავშირის სტანდარტებს დაუახლოვდით აღნიშნული კანონპროექტით. კოლეგებო, ხარი დაუჭიროთ აღნიშნულ მადლობა და შესაბამის წარსულს წარმოგიდგენთ. დიდი მადლობა. მეორე საკითხი არის საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლების დაცვის სააგენტოს მიერ წარმოდგენილი საქართველოს კონკურენციის და მომხმარებლების დაცვის სააგენტოს საქმიანობის 2024 წლის ანგარიში. მოხსენებელი საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლების დაცვის სააგენტოს თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ლექვინაძე. გისმენთ ბატონო. მოგესალმებით ბატონო შოთა, მივესალმები ავტონომიური პარლამენტის წევრებს. წარმოგიდგენთ კონკურენციისა და მომხმარებელთა დაცვის სააგენტოს 2024 წლის ანგარიშს. მე შევეცდები მოკლე ვიყო ჩემს მოხსენებაში და ძირითად საკითხებზე გავაკეთო აქცენტირება და შეკითხვების შემთხვევაში მზადა ვართ, ჩვენი გუნდი აქ არის წარმოდგენილი და ნებისმიერ საკითხს შეგვიძლია უფრო სიღრმისეულად შევიდეთ. გარდა ამისა, რადგანაც უკვე 2025 წლის 6 თვეა გასული, თქვენის ნებართვით იმ მიმდინარე სიახლებსაც შევიტანავ ჩვენი მოკვლევების თუ მონიტორინგების ნაწილში, რომელიც ამ წლის განმავლობაში იქნა ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში იქნა დაფიქსირებული. ჩვენ ესე იგი სააგენტო შექმნილია 2014 წელს კონკურენციის შესახებ კანონმდებლობის საფუძველზე. ამჟამად სააგენტო აღასრულებს ოთხ ძირითად კანონს. პირველი ეს არის კონკურენციის შესახებ კანონი, რომელიც 2020 წელს გაუმჯობესდა, ასევე არის ანტიდემპინგური კანონმდებლობა, რომელიც 2021 წლიდან არის ძალაში და ასევე მომხმარებელთა უფლებების დაცვის კანონმდებლობა, რომელიც საქართველოს პარლამენტის მიერ 2022 წელს იქნა მიღებული და ნოემბრიდან ამავე წლის იქნა აღნიშნული სააგენტო აღნიშნული მიმართულებით აღსრულებლად გათვალისწინებული. გარდა ამისა, 2024 წლიდან შევიდა ძალაში ელექტრონული კომერციის შესახებ კანონი, რომელიც არის ერთგვარი შემავსებელი მომხმარებელთა უფლებების დაცვის კანონმდებლობით, ასევე ჩვენ საქმიანობაში აქტიურად ვიყენებთ ტურიზმის შესახებ კანონს მომხმარებელთა უფლებების დაცვის ნაწილში. შემდეგი სლაიდი უბრალოდ მინდა გაჩვენოთ, ეს არის ჩვენი სტრუქტურა, რა სტრუქტურითაც ამ დროისთვის მოქმედებთ. დაახლოებით სამი ძირითადი მიმართულება გვაქვს, როგორც უკვე აღვნიშნე, ეს არის ანტიდემპინგური მიმართულება, კონკურენციის მიმართულება და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულება. შესაბამისად, დეპარტამენტებიც ამ მიმართულებით არის ჩამოყალიბებული. მე მადლობა მინდა გადავუხადო კომიტეტს, რომელთანაც ერთად ჩვენ ბატონ შოთასთან ერთად წლის დასაწყისში აქტიურად ვიმუშავეთ და 2002 წელს კანონმდებლობით გათვალისწინებული ცვლილება, რომელიც გულისხმობდა დამატებით საბჭოს შემოტანას და ერთგვარი ბიუროკრატიული და ხარჯიანი ინსტიტუტი იყო, ეს ინსტიტუტი აბსოლუტურად აღნიშნული სტრუქტურის გათვალისწინებას და აღნიშნული სტრუქტურის ეფექტურობით იქნა, ასე რომ ვთქვათ, შეფასებული და ასე რომ ვთქვათ, ეს საბჭოს შემოტანის საკითხი იქნა კანონმდებლობიდან ამოღებული და მინდა მადლობა გადავუხადო კომიტეტს ამ მიმართულებით აქტიური მხარდაჭერისთვის და თანამშრომლობისთვის. აქ არის ძირითადი პარამეტრები მოცემული ჩვენი მიმართულებით, თუ რამდენი თანამშრომელი გვყავს, თუ როგორია გენდერული სტრუქტურა, როგორია ბიუჯეტი ჩვენი სააგენტოსი და რა მიმართულებებით ძირითადად ვამუშავებთ აღნიშნული მიმართულებით. გენდერული ბალანსი არის ქალბატონების სასარგებლოდ, დაახლოებით 63% ქალბატონი მუშაობს ჩვენთან დეპარტამენტებში და ეს მიუთითებს, რომ ჩვენს უწყებაში ძალიან აქტიურად არიან, განსაკუთრებით მომხმარებელთა უფლებების დაცვის დეპარტამენტში. კი ბატონო, მნიშვნელოვანია ეს ამბავი. შემდეგ სლაიდი მინდა წარმოგიდგინოთ მოკლედ სტრატეგიული დოკუმენტაცია, რითაც მოქმედებთ. ორი მთავარი ამბავი, ორი მთავარი მიმართულებებით გვაქვს, ეს არის ინსტიტუციური განვითარების სტრატეგია, რომელიც მთლიანად ორგანიზაციის განვითარებას ეხება 25-27 წლებში და გვაქვს საქართველოს მთავრობის მიერ მოწონებული გასულ წელს პირველი ეროვნული სტრატეგია მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით, სადაც ექვსი მარეგულირებელი უწყება ვართ გაერთიანებული, რომელიც საქართველოში პასუხისმგებლები არიან მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე და ეს ჩვენს ეფექტურობას კიდევ უფრო მეტად ზრდის, გამომდინარე იქიდან, რომ მოგეხსენებათ, კანონმდებლობა ჩვენთან არის დერეგულირებული, რამდენიმე უწყებას შორის არის განაწილებული როგორც კონკურენცია, ასევე მომხმარებელთა უფლებების დაცვა და აღნიშნული სტრატეგიული დოკუმენტები ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ერთიანი პრინციპებით, ერთიანი მიდგომებით ვიმოქმედოთ კონკურენციის განვითარების მიმართულებით. თქვენის ნებართვით მე შედარებით მნიშვნელოვან საკითხებზე არ შევჩერდები და გადავალ უფრო შინაარსობრივ საკითხებზე. დავიწყებ კონკურენციის მიმართულებით. მოგეხსენებათ, კონკურენციის აღსრულების მიმართულებით ჩვენ რამდენიმე აქტივობას ვახორციელებთ. პირველი ეს არის საქმეების მოკვლევა, როდესაც კონკრეტული ეკონომიკური აგენტის, ბიზნესის ან მომხმარებლის საფუძველზე ვიწყებთ საქმის წარბოებას და ასე ვთქვათ ეკონომიკურ გამოძიებას კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევასთან დაკავშირებით. მეორე ეს არის ბაზრის მონიტორინგი, როდესაც ჩვენ ვაფასებთ მთლიანად ბაზარს და დაწყების საფუძველი შეიძლება იყოს მომართვა ან გონივრული ეჭვი იმისა, რომ ამ ბაზარზე შეიძლება იყოს მცირე მოთამაშე, ან იყოს გარკვეული კოორდინაცია და ფასები არ იყოს შესაბამისი იმ საბაზრო პირობებთან, რა საბაზრო პირობებიც არსებობს. და მესამე მიმართულება ეს არის ბიზნეს გაერთიანებები, ანუ საქართველოში მომხდარი ეგრეთ წოდებული ბიზნეს მერჯერები სხვადასხვა სექტორებში, რომელიც ექვემდებარება ჩვენთან სავალდებულო შეტყობინებას და ჩვენ ვაფასებთ აღნიშნული გაერთიანებების კონკურენტულ გარემოსთან თავსებადობის საკითხს. თქვენის ნებართვით დავიწყებ მოკვლევებით. ჩვენ გასულ წელს ორი მოკვლევა დავასრულეთ. პირველი ეხებოდა არაკეთილსინდისიერი კონკურენციის ფაქტს, ეს ეხებოდა საკვების სოდის ბაზარზე, როდესაც ერთმა ეკონომიკურმა აგენტმა. შემოიტანა საჩივარი მის სავაჭრო ნიშნის შესაბამის არასათანადო გამოყენებასთან დაკავშირებით, ანუ სავაჭრო ნიშანი კონკურენტის ძალიან გავდა მომჩივანი კომპანიის სავაჭრო ნიშანს, შესაბამისად მას ადგებოდა ზიანი, როგორც მან განაცხადა. ჩვენ გასულ წელს დავიწყეთ აღნიშნული მოკვლევა, ეს არის ჩვენი კანონის მე-11 მუხლი და ჩვენი გადაწყვეტილებით დარღვევა იქნა დადგენილი ბრუნვიდან გამომდინარე, დამპყრობი კომპანია დაჯარიმდა დაახლოებით 15,000 ლარით, ეს არ არის დიდი მოცულობა, მაგრამ ბრუნვაც არ ქონდა შესაბამისი. ბატონო? ეს იყო საკვების სოდის მიწოდების ბაზარი, სადაც ორი კონკურენტი კომპანია სავაჭრო ნიშნის მსგავსების გამო დავობდნენ ერთმანეთთან. სასამართლოც იყო უკვე მიმდინარე წელს აღნიშნულთან დაკავშირებით და პირველი ინსტანცია ჩვენს მიერ იქნა მოგებული აღნიშნული მიმართულებით. მეორე თემა ეხებოდა ასევე შესაძლო შეთანხმებულ ქმედებას, ეს ეხებოდა სასტუმროებისა და განთავსების ობიექტების მომსახურების სექტორს, კერძოდ ონლაინ პლატფორმაზე იყო აქცია, რომელიც კონკრეტული საბანკო პროდუქტის და კონკრეტული გადახდის სისტემის მიერ იყო ორგანიზებული. ეს განთავსებული იყო ისეთ სავაჭრო პლატფორმაზე, რომლის დამფუძნებელი არის ერთ-ერთი მსხვილი საფინანსო ინსტიტუტი და კონკურენტ კომპანიებს ჰქონდათ პრეტენზია, რომ ეს გაკეთდა მხოლოდ მის მიერ დაფუძნებულ კომპანიებზე და არა სხვა მიმართულებით, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ბაზარი ამ ხრივ არ იყო დახურული და შეთავაზება იყო გაკეთებული სხვა კონკურენტ კომპანიებთან დაკავშირებით. შესაბამისად, აქ ჩვენ დარღვევა არ დაგვიდგენია, თუმცა გავეცით რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თუ მსგავსი ტიპის ექსკლუზიური აქციები და ექსკლუზივები იქნება განთავსებული სხვადასხვა სავაჭრო პლატფორმებზე, ბაზრის მაქსიმალური მოცვით და ყველა შესაძლო ბაზრის მოთამაშესთან შეთანხმებით იყოს აღნიშნული გათვალისწინებული. რაც შეეხება მიმდინარე წელს, ჩვენ ერთი ძალიან საინტერესო მოკვლევა დავასრულეთ, ეს ეხებოდა რუსთავის ავტობაზრობის მიმართულებას, სადაც 2023 წელს ჩვენ მოგვმართა დაახლოებით 260 ავტოიმპორტიორმა. თემა ეხებოდა რუსთავის ავტობაზრობაზე საპარკინგე ადგილების საფასურის გაზრდას, კერძოდ ის ღირდა 5 ლარი და გახდა 10 და 15 ლარი. ჩვენს მიერ დაახლოებით წელიწადზე მეტი დაჭირდა აღნიშნული საკითხის მოკვლევას. რუსთავის ავტობაზრობიდან სამჯერ მოგვიხდა ამ კომპანიის დაჯარიმება ინფორმაციის მოუწოდებლობაზე და ბოლოს სასამართლოს გადაწყვეტილებით ამოვიღეთ ყველა საჭირო ინფორმაცია. ჩვენ მოკვლევა მიმდინარეობდა დომინანტური მდგომარეობის შესაძლო ბოროტად გამოყენების მიმართულებით. ჩვენს მიერ დადგენილი იქნა, რომ რუსთავის ავტობაზრობა არის ამ მომსახურების ნაწილში დომინანტი კომპანია, იმიტომ რომ ყველა ვისაც ავტომობილის გაყიდვა უნდა, შეიძლება ათავზებდეს სხვადასხვა ალტერნატიულ პლატფორმებზე, მაგრამ ძირითადად მაინც რუსთავის ავტობაზრობაა ის ჰაბი, სადაც ხდება ავტომობილების რეალიზაცია. ჩვენს მიერ დადგენილი იქნა ასევე, რომ აღნიშნული გაძვირება არ უკავშირდებოდა რაიმე ტიპის გაუმჯობესებას ან ინვესტირებას კომპანიის მხრიდან, ანუ ფასი გაძვირდა ორჯერ და ორჯერ უფრო მეტად, თუმცა არ მომხდარა ინვესტირება, მაგალითად ავტოიმპორტიორებისთვის რაიმე სერვისის ან უსაფრთხოების გაუმჯობესებაში. შესაბამისად, აღნიშნული გაძვირება ჩვენს მიერ იქნა შეფასებული როგორც ჭარბი ფასი. ამ პერიოდის განმავლობაში ერთი საპარკინგე ადგილის თვითღირებულება პრაქტიკულად იგივე იყო, ან გარკვეულ შემთხვევაში შემცირდა კიდევაც და შესაბამისად ჩვენს მიერ რუსთავის ავტობაზრობა, რომელსაც მართავს ორი კომპანია რეალურად და ის ერთი ეკონომიკური აგენტად არის ჩვენს მიერ განხილული, იქნა დაჯარიმებული, ჯარიმის მოცულობა შეადგენს დაახლოებით 850,000 ლარს და ჩვენ აღნიშნული გადაწყვეტილების შემდეგ ალბათ სასამართლოში გავაგრძელებთ აღნიშნულ დავას. დიახ. ეს იყო დაახლოებით 260 ავტოიმპორტიორის საფუძველზე. ჩვენ ვაცნობეთ ავტოიმპორტიორებს აღნიშნული გადაწყვეტილებების შესახებ და გასაჩივრების ვადა გადის ივნისის ბოლოს და ჩვენ ყველაფერი გასაჩივრებული აქვთ აბსოლუტურად, რაც აქამდე მათთან დაკავშირებული საქმე ქონდა, ამიტომ დიდი ალბათობით ეგ საქმეც გასაჩივრდება და ჩვენ გადავინაცვლებთ სასამართლოში შემდგომი. ჩვენს ეს არის იმ მასშტაბში და იმ სერვისების ერთობლიობით, რაც როგორც არის ავტობაზრობა წარმოდგენილი, პრაქტიკულად ის არის დომინანტი ეკონომიკური აგენტი. შეიძლება მსგავსი ტიპის ბაზრობები და მცირე ტიპის მასშტაბები, ბაზრობები საქართველოში რეალურად არსებობს, მაგრამ ამ მასშტაბის მოცულობის ერთობლიობაში სერვისს და ესე რომ ვთქვათ, ჰაბი როგორც ასეთი და წვდომა გარე ბაზრებზე ავტომობილების რეალიზაციის კუთხით, აი ამ კუთხით იქნა ჩვენს მიერ ბაზარი რეალურად შეფასებული. შემდგომი და ეხლა მიმდინარე მოკვლევებთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან აქტუალური მოკვლევა ფარმაციის სექტორში, სადაც ასევე მიმდინარეობს რვა კომპანიასთან მიმართებაში ჭარბი ფასის კვლევა და პრაქტიკულად ამ საკითხთან დაკავშირებით ბოლოში ვართ გასული, კომპანიებს პირველადი ვარიანტი ჩვენი გადაწყვეტილების აქვთ დაგზავნილი და ველოდებით მათგან, ასე რომ ვთქვათ, განმარტებებს და შეფასებებს ჩვენ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. გვაქვს ასევე საქმეები, რომელიც უკავშირდება სასტუმროების და განთავსების ობიექტების მომსახურების სექტორს, თევზის ვაჭრობის მიმართულებას ბათუმის ტერიტორიაზე და ეს სამი მოკვლევა, ესე რომ ვთქვათ, მიმდინარე. განხილვაში გვაქვს არაერთი საკითხი, რომელთანაც დაკავშირებითაც თუ გონივრული ეჭვი იქნა, ბუნებრივია ჩვენ დავიწყებთ მოკვლევის ეტაპზე გადასვლას.. ეს მოკლევებს რაც შეეხებოდა. ბატონო? ხო, შემდეგი თემა მინდა წარმოვადგინო ბაზრის მონიტორინგების მიმართულება. 2004 წელს ჩვენს მიერ ორი ბაზრის მონიტორინგი იქნა დასრულებული. ბაზრის მონიტორინგი ეხებოდა აგროპროდუქტების მიმართულებას, ერთი იყო თხილის ბაზარი და მეორე იყო ბოცვის ბაზარი. ორივე შემთხვევაში მოგვმართეს ფერმერებმა დასავლეთ საქართველოდან, რომელთაც ჰქონდათ მოცვის მიმართულება, რომელთაც ჰქონდათ მოსაზრება, რომ სეზონზე შესყიდვის ფასები არის საკმაოდ დაბალი და ეს ხო არ უკავშირდება გარკვეულ კოორდინირებულ და შეთანხმებულ ქმედებას ექსპორტიორების მხრიდან. ჩვენ შევაფასეთ აღნიშნული ბაზარი. თხილის შემთხვევაში გეტყვით, რომ დაახლოებით ექსპორტიორი კომპანიების რაოდენობა 2023-24 წლის მდგომარეობით იყო დაახლოებით 65-80-ის ფარგლებში, ბოლო სამწლიანი პერიოდი იქნა ჩვენს მიერ შეფასებული, ანუ რეალურად ფერმერებს გააჩნიათ არჩევანი თუ მისყიდონ რეალურად პროდუქცია. ასევე ჩვენს მიერ შეფასებული იქნა აღნიშნული კომპანიების წილობრივი მონაცემები ბაზარზე და ჩვენს მიერ შეფასების მიხედვით ხუთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი დაახლოებით და უფრო სწორად ხუთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი დაახლოებით 31-35%-ის ფარგლებში იყო. ჩვენს მიერ დომინანტად ითვლება კომპანია თუ ერთი კომპანიის წილი ბაზარზე 40%-ზე მეტია, ან სამის 50%-ზე მეტია, ან ხუთის 80%-ზე მეტი და ამ შემთხვევაში შეიძლება ესე რომ ვთქვათ დომინანტის მიმართ გარკვეული ქმედებები განვახორციელოთ. ამიტომ საბოლოო ჯამში ჩვენს მიერ შეფასებით დადგინდა, რომ ფასთა შორის და ფასებს შორის სხვაობა უკავშირდება ძირითადად ხარისხობრივ პარამეტრებს, უკავშირდება იმას, რომ მეურნეობები ძირითადად მცირე მეურნეობები არიან და არაერთგვაროვან პროდუქციასთან გვაქვს ადგილი და საბოლოო ჯამში ფასების? ეს სეზონების მიხედვით განისაზღვრება ბატონ შოთა, ანუ არის წელი, როდესაც მოსავალი შეიძლება ჩვენს მეზობელ და ძირითად კონკურენტ ქვეყნებში, მაგალითად თურქეთი, რომელიც არის ფასის მთავარი ფორმირების განმახორციელებელი, თუ იქ მოსავალი კარგია, ფასი შედარებით დაბალია, თუ იქ მოსავალი შედარებით ცუდია, ფასი შედარებით იზრდება. ამიტომ ყოველ წელს დიახ. იცით, წლების მიხედვით არის, ესე ერთ წელს შეიძლება სხვა იყოს, მეორე წელს შეიძლება სხვა იყოს. ანუ თუ გააჩნია რომელ წელს გულისხმობთ მაგალითად, მაგალითად წინა წელთან შედარებით, აი როდესაც ტენდენცია იყოს, დიახ, არასეზონურ პერიოდში, სეზონურ პერიოდში თქვენ როგორ ვცადეთ, რომ ფასის შემცირება მოხდა და შესაბამისად საჩივარი შემოვიდა, რომ თქვენ ჩარეული იყავით და რამდენი იყო ეს ცვლილება 10%, 15, 20 წინა წელთან შედარებით? გიორგი, ხო არ გვახსოვს როგორ იყო ეს თუ გამარჯობა. ფასი პირველ რიგში წლების მიხედვით ამგვარ ცვალებადობას არ განიცდიდა. ამგვარი პრეტენზია ყოველთვის არსებობდა, თუმცა ეს პრეტენზია ძირითადად მოდიოდა ფერმერების იმ ნაწილის მხრიდან, რომელთაც დღის წესრიგში ჰქონდათ მოსავლის აღებისთანავე მისი რეალიზაცია, რომელთაც არ გააჩნდათ დაუშვათ რაღაც გაერთიანება, რათა მომხდარიყო მოსავლის დაბინავება, მისი შემდგომი გადამუშავება. შესაბამისად, ისინი იძულებული იყვნენ, რომ მოსავლის აღებისთანავე მოეხდინათ მისი რეალიზაცია და ამ დროს პრინციპში მეორე მხარეს ექსპორტიორები ვინც იყვნენ, ან ის კომპანიები, რომლებსაც ამგვარი სერვისი გააჩნდათ, მათი ინტერესიც იყო, რომ მოსავლის დროს რაც შეიძლება იაფად ეყიდათ პროდუქცია. იგივე პრინციპი მოქმედებდა როგორც თხილის, ასევე მოცვის შემთხვევაში. შესაბამისად, გარკვეულწილად საბაზრო გარემოებებიდან გამომდინარე ფორმირდებოდა მოსავლის აღების დროს ფასი ამ მიმართულებით და პრობლემა არსებობდა ძირითადად იმ კუთხით, რომ არ არსებობდა რიგი ფერმერებისთვის მოსავლის შენახვისა და დაბინავების იაფად ხელმისაწვდომი რესურსები. ხო, შესაბამისად, მერე ეს გამოდის, რომ თუ იქ დამატებითი ხარჯი იყო გასაწევი კომპანიების შეიძლება მოექინა დაფასებულობა, შენახვა და ასე შემდეგ, ბუნებრივია, რომ ფასი შედარებით ნაკლები. კი, ამიტომ სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ბაზარი შევაფასეთ ბატონ შოთა კონკურენტულად, იმიტომ რომ ეს არ იყო გამოწვეული რაღაცა კოორდინირებული ქმედებით და იმით, რომ ეხლა ვიღაც შეთანხმდა და დაბალი ფასი, უბრალოდ რომ ქონოდათ მეტი რესურსი ამ მცირე ფერმერებს კოოპერაციის და შენახვის მეურნეობების, ბუნებრივია არა მოსავლის აღების დროს გარკვეული პერიოდის მერე ფასი იქნებოდა ბევრად უფრო სარგებლიანი. დიახ. კი. კი ბატონო და ეს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩვენ გვქონდა აღნიშნული კოორდინაცია და ინფორმაცია აქტიური. იგივე მონაცემები, იგივე თითქმის სურათი იყო მოცვის ბაზართან დაკავშირებით. ეს ბაზარი დინამიურად მზარდია ბოლო წლებში. აი მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო, რომ თუ მაგალითად 2020 წელს დაახლოებით 11 მილიონი, 12 მილიონი ლარის მოცვი იყო ექსპორტირებული, 2024 წელს ოქტომბრისთვის ჩათვლით დაახლოებით 79 მილიონი ლარის ექსპორტი განხორციელდა. ამ მიმართულებით ეს ბაზარი რამდენჯერმე არის გაზრდილი. აქაც თუ ჩვენ ვნახავთ ექსპორტიორების დინამიკას, აქაც იყო გარკვეული მოსაზრება, რომ ხო არ იყო სეზონზე დაბალი ფასები კოორდინირების შედეგი, თუმცა ზუსტად აქაც იგივე პრობლემაა, თუ მაგალითად მცირე ფერმერებს ექნებათ საშუალება, რომ მოსავალი შეინახონ, დააბინავონ და ესე შემდეგ, მოსავლის აღებიდან გარკვეული პერიოდის მერე ფასი ბუნებრივია იქნა განსხვავებული. თუმცა ექსპორტიორების მაჩვენებელი რომ ვნახოთ, 2024 წელს 52 ეკონომიკური აგენტი ახორციელებდა მოცვის ექსპორტს, შესაბამისად დიდია ამ ექსპორტიორების 52 და დაახლოებით 5 ყველაზე მსხვილი კომპანიის საბაზრო წილი 53-დან 65%. ერთი კითხვა მაქვს მაგ პროდუქტებთან დაკავშირებით, ხო, ჩვენ ვსაუბრობთ ეხლა, როდესაც სეზონური ეს არის პერიოდია და შესაბამისად ფასი, როდესაც სეზონური პერიოდია დაბალი არის და ისა, ხო, მაგრამ უბრალოდ მან სექტორის ის მაინტერესებს, ისა არასეზონურ პერიოდში თუ ხდება ფერმერებს თუ აქვს საშუალება, რომ შენახვის საშუალება, რომ არასეზონურ პერიოდზე ალბათ ფასი მნიშვნელოვნად მაღალია ვიდრე სეზონურ პერიოდში, ასე არის მაგ თხილის და მოცვის შემთხვევაში თუ ასე? სამწუხაროდ ეგ დამოკიდებულია სამოცევრე მეურნეობების და შესანახი ინფრასტრუქტურის არსებობაზე. ნუ ვერ ვიტყვით, რომ ეს ინფრასტრუქტურა ეხლა ბევრი გვაქვს, ამიტომ ძირითადად განსაკუთრებით მცირე ფერმერები მოსავლის აღებისთანავე ცდილობენ მის რეალიზაციას. ჩვენ შეიძლება ბევრი ფერმერული მეურნეობა გვაქვს მოცვის მიმართულებით, თუმცა ბევრ ფერმერულ მეურნეობას არ აქვს შესაბამისი შესანახი მოწყობილობა, ამიტომ მათი მიზანია, რომ რეალურად მოახდინონ რეალიზაცია მოსევლის აღებისთანავე, რომ მერე თვითონ არ აქვთ შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ვისაც აქვთ აღნიშნული ინფრასტრუქტურა, ბუნებრივია მოგების შესაბამის მაინტერესებს, ვისაც აქვთ აღნიშნული ინფრასტრუქტურა, აი მათ ესე იგი პროდუქციულობის თვალსაზრისით და მარჟების თვალსაზრისით ალბათ უკეთესი მარჟები აქვს. მე მაქვს ჩემთვის მნიშვნელოვანი აი პირველ წყარო წარმოებლელი, რომელიც კონკრეტულად შრომობს, რომ ის პროდუქცია შექმნას და იმ ფერმერებს, ვისაც აქვთ საშუალება, რომ შესაბამისად შეინახონ აღნიშნული პროდუქცია, მათთვის მოგების ღირებულება მეტი რჩებათ, რა თქმა უნდა, საკუთარი შემოსავლის სახით და სეზონი გაყიდვის პერიოდი საკმაოდ გრძელია, ეს ყველა, რა თქმა უნდა, ეგრევე მოსავლის აღებისთანავე ყველა ექსპორტზე არ მიდის, არის გარკვეული. ხო, ესე იგი, რომ მივყვეთ პროცესს, რომ თუ კი მცირე და საშუალო ბიზნესებს მაგ სექტორში შეუწყობთ ხელს, რომ მათ ქონდეს შენახვის საშუალება, მათი მომგებიან, რომ მნიშვნელოვნად გაიზრდება. თუ ისინი გარკვეული კოოპერაციის გზით შეძლებენ უკეთესი, ესე რომ ვთქვათ, ინფრასტრუქტურა ქონდეს შენახვის თვალსაზრისით, ბუნებრივია მათი მიღებული ღირებულება ამ მიმართულებით გაიზრდება. ეს ეხება მოცვის მიმართულებას და თხილის შემთხვევაშიც იქ არის იგივე თუნდაც სასაწყობო მეურნეობები და იქ მოსავლის აღების მომენტში, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ნაკლებია ეს მომგებიანობა, ვიდრე თუ ხო, გასაგებია, ესე სერიოზულ მიმართულებას. ეხლა მაგ თქვენ არ გეხებათ, მაგრამ მე ჩემთვის მაინტერესებს, რომ ამ სექტორებს ხელი შევუწყოთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურ მომგებიანობაზე გავიყვანოთ და ერთ-ერთი ამ მოდელში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს სეზონურობა და არასეზონურობაა და თუ კი ისინი შეძლებენ, ხო, გასაგებია, მადლობთ. კი ბატონო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, თუმცა რამდენადაც ვიცი, სოფლის მეურნეობას ბოლო პერიოდში აქვს პროექტები სასაწყობო მეურნეობების ინფრასტრუქტურის მოწყობის კუთხით, უბრალოდ მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ მცირე ფერმერებმა იფიქრონ უფრო მეტ კოოპერაციაზე, რომ ამ რესურსის უკეთ მე იმას ვამბავ ეხა ყველაფერი ისა სისტემურად არის ხომ და აწარმოე საქართველოს პროგრამებში შესაძლებელია ასეთი პროგრამები დაენერგოს, რომ მცირე და საშუალო ბიზნესებს ხელი შეუწყოთ, რომ მათი ბიზნეს ეფექტურობა გაიზარდოს და კარგი, საინტერესოა, მადლობა. შემდეგი საკითხი არის მიმდინარე მონიტორინგები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და შუალედურ ანგარიშებს ვაქვეყნებთ პერიოდულად. ერთ-ერთი ესეთი ბაზარი არის საავტომობილო საწვავის ბაზარი. საავტომობილო საწვავის ბაზარზე ჩვენ 2023 წელს მივიღეთ გადაწყვეტილება და მაშინ ოთხი კომპანია იქნა ჩვენს მიერ დასანქცირებული, იმიტომ რომ ჩვენი გადაწყვეტილებით იყო გარკვეული კოორდინაცია ფასების ფორმირების თვალსაზრისით და პერიოდი ეხებოდა 2022 წლის აპრილი აგვისტოს პერიოდს. ამის შემდეგ ჩვენ მონიტორინგი გავაგრძელეთ, რადგანაც საკმაოდ მაღალია ინტერესი საწვავის ბაზრის მიმართულებით და ჩვენს ანგარიშში წარმოდგენილია 2024 წლის სურათი ამ მიმართულებით. ჩვენ რომ ვნახოთ ბოლო წლებში და განსაკუთრებით 2024 წელს ბაზრის მოცულობა მთლიანობაში თუ თანხობრივ ღირებულებას შევხედავთ არის 2.8 მილიარდი ლარის ღირებულების, ბაზარი გაზრდილია დაახლოებით 9%-იანი მაჩვენებლით. ჩვენ იმპორტის დონეზე გვყავს დაახლოებით 50-მდე იმპორტიორი კომპანია 2024 წლის მონაცემებით და ასევე საცალო რეალიზაციის დონეზე ფუნქციონირებს დაახლოებით 1300-მდე ავტოგასამართის სადგური, რომელსაც ფლობს 400-მდე კომპანია. ეს არის 2024 წლის მონაცემები. ჩვენ გვახსოვს დაახლოებით 2012 წლის მონაცემები, როდესაც ხუთი იმპორტიორი კომპანია გვყავდა, ხუთი რეალიზატორი კომპანია გვყავდა და თბილისსა და რეგიონებში რო გვენახა ერთი და იგივე ტიპის საწვავზე ფასები იყო აბსოლუტურად თითქმის იდენტური თეთრების სიზუსტით. დღეს ჩვენ ხუთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი ბაზარზე დაახლოებით იმპორტის დონეზე გვაქვს 62%, საცალო რეალიზაციის ბაზარზე გვაქვს დაახლოებით 67%. ხუთი მსხვილი იმპორტიორის ჯამური ბაზრის წილი არის რამდენი? 62%, ეს არის 2024 წლის მონაცემები. სამი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის 44% იმპორტის დონეზე. ანუ 47 კომპანია. ხო, გასაგებია. და თვითონ რიტეილში როგორ? რიტეილში გვყავს დაახლოებით 400-მდე რიტეილ კომპანია. აქედან ხუთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის დაახლოებით 67%. თუ შევხედავთ ბოლო სამწლიან დინამიკას, 65-67%-ის ფარგლებში მერყეობს მსხვილი ქსელური კომპანიების წილი. დაახლოებით 1300 სადგურიდან ხუთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის დაახლოებით 400-მდე ბენზინგასამართ სადგურს ფლობენ ისინი. დანარჩენი მოდის მცირე სეგმენტზე. ჩვენს მიერ 2024 წელს ბაზარი შეფასებული იქნა კონკურენტულად, გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ვხედავთ საერთაშორისო ფასებს, მათ შორის პლაცის ფასებს, ვხედავთ ადგილობრივი კურსის დინამიკას, ვხედავთ იმპორტის ღირებულებას და ვხედავთ იმპორტის ღირებულების გონივრულ დროში გავლენას საცალო ბაზარზე. შესაბამისად, მუდმივად გვაქვს კვარტალურად კონტროლი ფასნამატების მიმართულებაზე, თუ ფასნამატები მაღალია და ის ნარჩუნდება გონივრულ ვადაზე უფრო ხანგრძლივი პერიოდით, აქ ჩვენ გვიჩდება პირველი შეკითხვები და ბუნებრივია ამ შეკითხვებით მივმართავთ ადგილობრივ კომპანიებს. სწორედ ეს იყო საფუძველი, როდესაც 2023 წელს ჩვენს მიერ მოხდა ოთხი კომპანიის სანქცირება ამ მიმართულებით. თუმცა 2024 წელს აღნიშნული ფასები, საცალო რეალიზაციის ფასები თავსებადი იყო საბაზრო ფაქტორებთან, ვგულისხმობ საერთაშორისო ფასს და ვგულისხმობ ადგილობრივი ვალუტის კურსს. გარდა ამისა, პოზიტიური ბაზარზე ცვლილებები არის ის, რომ გაჩნდა თუნდაც მსხვილი ქსელების მიერ ძალიან ბევრი ახალი ობიექტი, რომელიც თვითმომსახურების სერვისს თავაზობენ მომხმარებელს და ფასი ტიპიური ბენზინგასამართი სადგურებიდან დაახლოებით 30-40 თეთრით უფრო იაფია აღნიშნული ტიპის ბენზინგასამართ სადგურებზე. გარდა ამისა, მცირე ქსელების შემთხვევაში თითქმის იდენტური ფასია ვიდრე მცირე ქსელების შემთხვევაში. გარდა ამისა, არის ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მარკეტინგული პროგრამა თუ ლოიალობის მცირე ქსელებსა და მსხვილ ქსელებს შორის ყოველთვის არის სხვაობა, ეს არის რამდენი არის? 40 თეთრის არეალში. ვის სასარგებლოდ? ბატონო? ვის სასარგებლოდ? მცირე ქსელების სასარგებლოდ, მცირე ქსელების სასარგებლოდ, იმიტომ რომ მცირე ქსელებს გააჩნიათ მარაგების შედარებით მცირე მოცულობა, გააჩნიათ ნაკლები დანახარჯი, როგორც მარკეტინგში, ასევე მცირე ქსელების ფასი 50 თეთრი დაბალია ვიდრე 40 თეთრი საშუალოდ 35-40 თეთრი. წესით პირიქით უნდა იყოს. თუმცა ჩვენ მე ვიძახი ძირითადად მე სადაც ტაბლოს ფასების შედარებას ვიძახი. ტაბლოს ფასებს ასევე უნდა ჩამოვაკლოთ დაახლოებით 7-15 თეთრის ფარგლებში ლოიალობის ბარათების და მარკეტინგული ბარათების შედეგად მიღებული ბენეფიტი, თუ მაგალითად ვარ ერთი ქსელის მომხმარებელი და მეტი მოხმარება მიგროვდება კონკრეტულ ქსელში, დიდ შეღავათს ვიღებ. გარდა ამისა, თუ შემიძლია რომ თვითმომსახურების ქსელში მივიდე, იქ შედარებით, ესე რომ ვთქვათ, ბევრად უფრო იაფად ვიღებ საწვავს. ამიტომ ეს დინამიკა, როგორც აქ აქტიური კონკურენციის მსხვილ და მცირე ქსელებს შორის რეალურად დღეს არსებობს. გარდა ამისა, საინტერესოა. ერთი კითხვა მაქვს. ჩვენი ფერ ქვეყნების მაგალითი ხო არა გაქვთ, რომ რამე შესწავლილი, მაგალითად იქ როგორ არის ეს დინამიკა მსხვილ ქსელებსა და მცირე მომწოდებლებს შორის, რამე შედარება ხო არ გაქვთ? დაახლოებით საფასო სხვაობა როგორც არის ჩვენთან, ბაზრის წილიც მაინტერესებს და საფასო სხვა. ბაზრის წილებზე ეხა ცოტა გამიჭირდება, მაგალითად სომხეთის და აზერბაიჯანის ძალიან სპეციფიური ბაზრებია, როგორც თუმცა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, მაგალითად რუმინეთი, ბულგარეთი. ჩვენ რომ ვნახოთ აი მცირე ქსელებსა და მსხვილ ქსელებს შორის ფასობრივი სხვაობა დაახლოებით ისეთივეა, როგორც ამ შემთხვევაში არის ჩვენთან. ჩვენ როდესაც მოგვიხდა ოთხი კომპანიის დაჯარიმება, მაშინ მცირე ქსელებსა და მსხვილ ქსელებს შორის სხვაობა აღწევდა 80 თეთრს და შეიძლება ჩემ შემთხვევაში იყო უფრო მეტიც. ეს გახდა მაშინ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მოკვლევის დაწყების საფუძველი, თუ რატო არის ესეთი მაღალი კონტრასტი, რომელიც არაბუნებრივად მაღალია, თუნდაც ისეთ ქვეყნებთან მიმართებაში, როგორც არის აღმოსავლეთ ევროპა, ან აი სტანდარტული, სადაც არის მცირე ქსელების და მსხვილ ქსელებს შორის ფასობრივი განსხვავებები რეალურად. ამიტომ დღეს არსებული სხვაობები რეალურად არის იმ მოცულობის, რა მოცულობაც შეიძლება იქნას მიჩნეული სტანდარტულად აი ესეთი ტიპის ბაზარი. გასაგებია ეგ, მაგრამ მხედველობაში ის უნდა გვქონდეს, რომ ჩვენთვის ერთი მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ეროვნული ვალიუტა გამყარებული არის, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ჩვენი მოსახლეობისთვის ბენეფიტია, თუმცა ამით არ უნდა ისარგებლოს იმპორტიორებმა, იმიტომ რომ ესაა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკა არის, რომ ჩვენი ლარი იყოს მყარი. თუმცა ეს მეორე მხრივ საშიშროებასაც ქმნის, იმიტომ რომ ზედმეტად გამყარებული ლარი ერთი მხრივ სირთულეს წარმოადგენს ექსპორტიორებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ პროდუქტს კონკურენტუნარიანობას აგარგინებს, თუმცა მეორე მხრივ იმპორტიორების ნაწილში ამის რა ქვია, ამაზე ბენეფიტების კონტროლი არის საჭირო, იმიტომ რომ არ უნდა იყოს, ასე რომ ვთქვათ, ამის კონტროლი მნიშვნელოვანია და ჩვენ ბატონო შოთა უყურებთ ფასნამატებსაც, როგორც საშუალო მონაცემების კუთხით, მსხვილი კომპანიების შემთხვევაში, ასევე თითოეული კომპანიის დონეზე. ბუნებრივია ეს არ არის საჯარო ინფორმაცია, მაგრამ როდესაც ეს ფასნამატი რაღაცა ოპტიმალურ ზღვარზე მეტია, აქ პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ, ინდუსტრიას ვეკითხებით ძირითადი მიზეზების შესახებ. როდესაც ჩვენ მოკვლევა დავიწყეთ 2022 წლის იმ კრიტიკულ პერიოდზე, მაშინ ფასნამატები საშუალო რო ავიღო მსხვილი კომპანიების შემთხვევაში 80 თეთრი და მეტი იყო სხვადასხვა თვეების მიხედვით. დღევანდელი საშუალო მაჩვენებელი რო ავიღო, ის არის დაახლოებით 35-40 თეთრი მეტნაკლები პროპორციით. რაც შეეხება მიმდინარე წელს, ჩვენ მიმდინარე წელს გვქონდა ძალიან პოზიტიური დინამიკა საწვავის ფასების კუთხით, ეს უკავშირდებოდა განსაკუთრებით მსოფლიო ბაზარზე ფასების კლების დინამიკას თებერვლიდან დაახლოებით 1 ივნისამდე ჩვენ გვქონდა 11-12%-იანი კლება, პლაცის მონაცემებს თუ დავეყრდნობით 15%-იანი კლება ბრენტის ტიპის ნავთობზე. კურსიც აჩვენებდა ძალიან, ესე ვთქვათ, პოზიტიურ დინამიკას და დაახლოებით 2.5-3%-იანი გამყარების ტენდენცია გვაქვს თებერვლიდან დღემდე და ეს აისახა კიდევაც აპრილში პირველ რიგში მცირე ქსელებზე, იმიტომ რომ ისინი ბევრად უფრო სწრაფად რეაგირებენ საწვავის ფასების, მსოფლიო ფასების დინამიკაზე, იმიტომ რომ მარაგები ნაკლები აქვთ და უცებ ახდენენ რეაგირებას და მაისის თვიდან უკვე მსხვილი ქსელების შემთხვევაზეც. აი ჩვენ ნუ ნახავთ აპრილის 20-დან დღემდე დაახლოებით 17-25 თეთრის ფარგლებშია მსხვილ ქსელებში ყველა ტიპის ბენზინზე კლების ტენდენცია და დაახლოებით 20-27 თეთრის ფარგლებშია დიზელის ტიპის საწვავზე კლების ტენდენცია. თუმცა ეს კლების ტენდენცია სამწუხაროდ ირანი-ისრაელის ომის შემდეგ გარკვეულწილად შეიცვალა, თუ მაგალითად დღევანდელ პლატს შევხედავთ, თითქმის დაუბრუნდა თებერვლის მაჩვენებელს დაახლოებით 739 დოლარის ფარგლებშია. ხო, გავიგე, მაგრამ ისა როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ისა მარაგების გამო ეს ფასთა სხვაობა აქვს, ეს ორივე მხარეს მუშაობს. როცა ფასი მოდის ქვემოთ, ეს მცირე კომპანიები უფრო ის არის ფლექსიბილ არიან, დრეკადი არიან და ფასს მნიშვნელოვნად წევენ და როგორც მე გავიგე, დიდი კომპანიების იმათ უჭირთ, იმიტომ რომ რეზერვები აქვთ. ხო, იგივე პრინციპი უნდა იყოს, როცა ფასი მიდის ზემოთ. პატარა კომპანიები უფრო ეგრევე რეაგირებენ და ჩქარა უნდა წევდნენ ფასებს და დიდი კომპანიებს რეზერვები უნდა ქონდეთ და სანამ იმ რეზერვებს არ ფასზე არ უნდა მოქმედებდეს. მაშინ ამ ლოგიკას დღესაც ვაკვირდებოდი ერთ-ერთ ქსელს, რომელიც მცირე ქსელად ითვლება დაახლოებით რამდენიმე დღის წინ ფასი ქონდა ბენზინ რეგულარის ტიპის საწვავზე, რომელიც ყველაზე მოთხოვნადი საწვავია დაახლოებით 2.40-ის ფარგლებში, დღეს უკვე 2.52 ქონდა გამომდინარე ამ მოვლენებიდან. მსხვილი ქსელები ჯერჯერობით ფასებს ინარჩუნებენ და მე ვფიქრობ კურსის ეფექტი ძალიან პოზიტიურია ამ ნაწილში, თუმცა როგორც წესი, აი ხშირად ისმება ესეთი ტიპის შეკითხვა, რომ აი თუ ფასი იკლებს, მას სჭირდება თუნდაც ჩვენი. ჩვენი შეფასებებით დაახლოებით 2 კვირიდან 6 კვირამდე პერიოდი, რომ ეს აისახოს იმპორტის თვითღირებულებაზე და საცალო ფასზე, თუმცა ფასის ზრდის შემთხვევაში კომპანიები მყისიერად და ძალიან მოკლე დროში ახდენენ რეაგირებას. ეს უკავშირდება სავარაუდოდ რისკების დაზღვევას, იმიტომ რომ მათ დღევანდელი მიღებული შემოსავლით უხდებათ შემდეგი თვის მარაგების საწვავის შესყიდვა გაძვირებულის, ამიტომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ესე, რომ მსხვილი ქსელები უფრო სწრაფად. მაგისთვის სამუშაო კაპიტალი არსებობს და ის უნდა ჰქონდეთ დიდ კომპანიებს და ხო მომხმარებლის ხარჯი არ ვნახდებოდეს. მონიტორინგი სწორედ ამიტომ გვაქვს, რომ რაიმე არასაბაზრო ფაქტორების გავლენა გამოვრიცხოთ, ჩვენ დავინახოთ და ჩვენი მანდატის პარგაში ვიმოქმედოთ, ამიტომ ჩვენ თქვენ კომიტეტთანაც ამ კუთხით აქტიურად გავცვლით ამ ინფორმაციას, რომ თქვენი რეკომენდაციები და დავუშვათ საკითხები მოგვაწოდოთ, რაც თქვენში შეიძლება ამ აღნიშნული შეკითხვების დასმის საფუძველი იქნება. აი ეს არის დაახლოებით მოკლე ინფორმაცია საწვავის ბაზრის შესახებ, ჩვენ მონიტორინგს ვაგრძელებთ ამ მიმართულებით და დიახ, კი ბატონო. მოგესალმებით. ესეთი კითხვა მაქვს, თქვენ თქვით, რომ სადღაც საქართველოში 1300 კოლონკაზე მეტი არის ბენზინის გასამართ სათავსი. ხო და ხო არა გაქვთ ინფორმაცია აი ევროპის ქვეყნებში და საქართველოში აი მანქანები რო შევადაროთ მანქანების რაოდენობაზე რამდენი არის ეს ბენზინის გასამართი სადგურები პროცენტულად? მანქანების რაოდენობაზე რამდენი ბენზინის გასამართი სადგურები? პროცენტულად. გიორგი, ხო არა გვაქვს ზუსტი სტატისტიკა? არა, მე მგონი უფრო კი, მე ეგრე ჯობია ჩვენთვისაც, იმიტომ რომ უფრო ამოწურავთ საკითხებს. ეს საკმაოდ რთული იქნება, განა იმიტომ რომ ჩვენ დავუშვათ რაღაც საწვავის მიმართულებით არ გვაქვს სტატისტიკა, უბრალოდ რაც რეგისტრირებული მანქანებია, რეალურად იქედან რთულია იდენტიფიცირება, რამდენი მოძრაობს რეალურად, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს, იქედან რეალურად რამდენია ქუჩაში, ეს ინფორმაცია ძალიან მწირია ზოგადად. და ამ სტატისტიკის მოძიება ძალიან რთული იქნება. თუმცა ჩვენთან მაგრამ ინდუსტრიის საშუალო იქნება რაღაც ციფრი, ინდუსტრია. აი ესეთი სტატისტიკა სიმართლე გითხრა არ გვიწარმოებია, რომ მაგალითად შეგვედარებინა მანქანების რაოდენობა ბენზინგასამართი სადგურების რაოდენობასთან, მაგრამ შეგვიძლია ეგ ვნახოთ, ეგ მარტივად. ხო, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ძალიან ბევრი ბენზინგასამართი სადგური არის მანქანების. მე ვფიქრობ, ესეც ერთგვარი კონკურენციაა ჩემი აზრით, რომ აი ჩვენ გადავალ შემდეგ საკითხზე, რაც FMCG-ს უკავშირდება და კი, იქაც შეიძლება რომელიღაც ბენზინგასამართი სადგური რომელიღაც ბენზინგასამართი სადგური დიდი ქსელის შემთხვევაში შეიძლება არ იყოს ეკონომიკურად მომგებიანი, მაგრამ კონკურენციისთვის მას სჭირდებოდეს, რომ მისი კონკურენტის გვერდით ედგას საკუთარი ბენზინ. აი ეს არ გამოვრიცხოთ და შეიძლება სურათი რომ ვნახოთ, აი როგორც პირობითად ვამბობ, ეხლა აფთიაქი ერთ სულ მოსახლეზე შეიძლება ჩვენთან ძალიან ბევრია, ან თუნდაც მარკეტების რაოდენობა დაახლოებით შეიძლება იგივე სურათიც გვქონდეს აქაც. დიახ, ბაზარი არ რეგულირებს, ალბათ დროთა განმავლობაში ესეც დაიხურება, დიახ. კი. მოგესალმებით, მადლობა ბატონო ირაკლი, ყოველთვის გამოირჩევით პროფესიული და ესეთი ფართომასშტაბიანი მიმოხილვით და ანგარიშით. დიდი მადლობა ამისთვის. რამოდენიმე კითხვას მოგცემთ. პირველი მედიკამენტებთან დაკავშირებით. დიახ. აქ გვიწერია, რომ დომინანტური მდგომარეობის ბრუდად გამოყენების სავარაუდო ფაქტზე. ხო, ეს მიმდინარე მოკვლევა რაც არის ბატონო. მიმდინარე, ხო? დიახ. არის ჩამოთვლილი მედიკამენტები თავის დასახელებით და ჩემი კითხვა არის, ანუ ეს მედიკამენტები არის ორიგინალი და მხოლოდ და მხოლოდ ამ სავაჭრო დასახელებით არის ბაზარზე, თუ მას ასევე ანალოგები აქვთ. თუ ანალოგები აქვთ, ეს თავის თავში მოიცავს უკვე შიდა კონკურენციას და აქ დომინანტური ბრუდად გამოყენება ცოტა უკვე კითხვებს ბადებს. ეს ერთი კითხვა. მეორე 2014-2024 წლებში დაკისრებული ჯარიმები შეადგენს 116 225 000-ს. ეს სრულიად ამოღებულია თუ მიმდინარე პროცესებია. და აქვე პუნქტი აქვს სააგენტოს გვერდის ავლით განხორციელებული კონცენტრაციებზე დაკისრებული ჯარიმა. ეს რას ნიშნავს? რას მოიცავს ეს? შემდეგი ასევე არის ანტიდემპინგური ღონისძიებები. კი ბატონო. ამ შემთხვევაში რა კრიტერიუმებით სარგებლობთ? იმიტომ რომ საქართველო არის თავისუფალი ბაზარი, შესაბამისად კონკურენცია არეგულირებს ფასს თუ ვინმემ შემოიტანა იმპორტი სომხეთიდან და გაყიდა უფრო დაბალ ფასში, აქ რატო უნდა იჯებოდეს მისი მდგომარეობა? როდესაც ჩვენ ვეუბნებით ბიზნესს, რომ თავისუფალი ბაზარია, ფასი, რა თქმა უნდა, ფასს განსაზღვრავს კონკურენცია და ამ შემთხვევაში ჩვენი მონაწილეობა რა არის და რა კრიტერიუმებია. მოცვთან დაკავშირებით 52 ექსპორტიორი, რომლის მთლიანი ბრუნვა შეადგენს 69 მილიონს. ეს ალბათ დოლარში, ხო? ლარებში. ლარშია ექსპორტი. ეს 52 ექსპორტიორი ყველა მწარმოებელია თუ ვინმე მწარმოებელია და შესაბამისად სხვა მხოლოდ და მხოლოდ შემსყიდველი და მერე გადამყიდველი. კი ბატონო. საწვავის ფასში, როგორც ბრძანეთ, სხვაობა არის დიდ ქსელებს და პატარა ქსელებს შორის დაახლოებით 30-40 თეთრი. როდესაც ამხელა სხვაობა ყოველთვის იწვევს ხოლმე კითხვას ხარისხთან მიმართებაში და აქ როგორ ვარ, თუ განსხვავდება ხარისხი. და ხო, ფასებთან მიმართებაში იგივე ეს კითხვა ფაქტიურად ანტიდემპინგ იმაზე დაგისვით. ნუ აქ კონკურენციის ფარგლებში, ნუ ვფიქრობ, რომ მაინც და მაინც ფასის რეგულირება ყველაზე კარგი არეგულირებელი ბაზარია და აი აქ მონაწილეობა შეზღუდვა ზემოთ, ანუ საწვავთან მიმართებაშიც საუბრობდით და ანუ აქ რეფერენტ ფასები არა გვაქვს საწვავში და არც სხვა პროდუქტებში, არც მოცში და არც სხვა იმაში და ის თქვენი მონაწილეობა რა კრიტერიუმებზეა დაფუძნებული? არა, ნახეთ, ჩვენ მე სწორად მინდა განვმარტო ჩვენი მსმენელისთვის, რომ ფასების კონტროლის მანდატი კონკურენციის და მომხმარებელთა დაცვის სააგენტოს არა აქვს. ჩვენ და საქართველოში ფასები განსხვავებით, აი მაგალითად თუ ავიღებთ რეგულირებად სექტორებს, იქ კი ბატონო ფიქსირებულია, თუ ავიღებთ მაგალითად ფარმაციის ბოლო პერიოდში განხორციელებულ რეფერენტული ფასების მიმართულებას, იქ ჭერებია განსაზღვრული და ფიქსირებულია, დანარჩენ ნაწილში ფასები არის აბსოლუტურად თავისუფალი. კონკურენციის სააგენტოს მანდატი არანაირად არ არის ფასების რეგულირება, ჩვენ უბრალოდ უყურებთ ფასების კოორდინაციას და ფასნამატების კოორდინაციას. ხო არ არის ეს გამოწვეული პირობითად უხეშად რო ვთქვა და არავის კონკრეტულად არ ეხება ხუთ ტაბლოზე ერთი და იგივე ტიპის საწვავზე ერთი და იგივე ფასი რატო ანთია? ეს იწვევს პირველ შეკითხვას. ხო არ არის ეს გარკვეული კოორდინაციის შედეგი და მაღალი ფასნამატით ხო არ ცდილობენ ზემოგების მიღებას გარკვეული ეკონომიკური სუბიექტები ან ნებისმიერ სხვა სექტორში. ამიტომ ჩვენ ფასებს არ ვარეგულირებთ არანაირად, უბრალოდ უყურებთ ხო არ არის იმ განსაკუთრებით იმ ბაზრებზე, სადაც ცოტა მოთამაშეა, გარკვეული კოორდინაცია და ამის კვლევა არის საკმაოდ შრომატევადი და ისეთი მთელ მეთოდიკაზე აგებული მიმართულება. ეხლა რაც შეეხება შეკითხვებს, გარკვეულ საკითხებს წინ უნდა მეთქვა, მაგრამ მე მგონი ვფიქრობ ის იქნება რა. რაც შეეხება ფარმაციის кейსს, ჩვენ 2023 წელს მივიღეთ ჯანდაცვის სამინისტროდან საკმაოდ ბევრი და მოცულობითი ინფორმაცია კონკრეტულ მედიკამენტებთან დაკავშირებით, სადაც იმპორტიდან საცალო ფასამდე ფასნამატების სურათი აღემატებოდა დაახლოებით 300%-დან იყო 3000%-ამდე და აღნიშნული მოთხოვნის საფუძველზე ჩვენ დავიწყეთ მოკვლევა, რისგან იყო აღნიშნული ფასნამატები გამოწვეული. ჩვენს მიერ საკმაოდ მოცულობითი ინფორმაცია იქნა დამუშავებული 14 მედიკამენტის შემთხვევაში, 8 კომპანია იქნა იდენტიფიცირებული, რომელსაც კონკრეტული მედიკამენტების ბაზარზე გააჩნიათ დომინანტური მდგომარეობა. ეს ნიშნავს, რომ 40%-ზე მეტი უჭირავთ აღნიშნული მედიკამენტების საბითუმო რეალიზაციის ბაზარი. ჩვენ არ აგვიღია ქსელები ამ შემთხვევაში, ავიღეთ იმპორტიდან ქსელამდე მიწოდების მთლიანი გზა. მოვახდინეთ, ასე რომ ვთქვათ, ამ რვა კომპანიის იდენტიფიცირება. აღნიშნულ კომპანიებთან გვქონდა აქტიური კომუნიკაცია მთლიანობაში. თითოეული მედიკამენტი შერჩეული იქნა როგორც ცალკე აღებული ბაზარი და მერე მე გიორგის ვთხოვ შემცვლელებთან დაკავშირებით და ჯენერიკებთან დაკავშირებულ კონკრეტულ მედიკამენტებზე გვითხრას ინფორმაცია და ამ რვა კომპანიის შემთხვევაში ფასნამატი იყო თუ აღემატებოდა 300%-ს. აი ეს იქნა ჩვენ კრიტერიუმებად აღებული. ეხლა მე წინასწარ გამიჭირდება შედეგებზე საუბარი, თუმცა ჩვენ წინასწარი მონაცემები უკვე გვაქვს, რაც კომპანიებს გაუგზავნეთ პირველადი დოკუმენტის სახით. იქ 8-დან 4 კომპანიის შემთხვევაში გაგვაჩნია კითხვები, როდესაც ფასი, ანუ ჭარბი ფასიზე გვაქვს აქცენტირება. ჭარბი ფასს როგორ ვითვლით? ეს არის გასაყიდ ფასს გამოკლებული ყველა ხარჯი, რომელიც კომპანიამ დადასტურებულად მოგვაწოდა. ამ ყველა ხარჯს დამატებული 30%-იანი გონივრული მოგების მარჟა და ეს 30% ავიღეთ გამომდინარე იქედან, რომ რეფერენტული ფასის წარმოქმნაში 30%-ია ის მაქსიმუმ მაჩვენებელი, რასაც სამინისტრო უთვლის გონივრული რეალიზაციის მარჟას და თუ ამ ხარჯს პლუს გონივრულ მარჟას კიდე 25% დაღემატება ფასი, აი ეს შემთხვევა გვაქვს განხილული როგორც მთავარი არგუმენტი, რაზეც გვინდა კომპანიებისგან პასუხი. თუმცა უნდა ვთქვა ისიც, რომ აღნიშნული პრობლემატიკა ეხებოდა პერიოდს, სანამ შემოვიდოდა რეფერენტული ფასწარმოქმნა. რეფერენტულმა ფასწარმოქმნამ ამ კომპანიების შემთხვევაშიც, ვისთანაც კითხვები გვაქვს, პრაქტიკულად ეს ზედმეტი და ჭარბი ფასნამატის თემა გაანეიტრალა და დღეს ეს პრობლემა აღარ არსებობს. თუმცა, რადგანაც ჩვენთან ინფორმაცია იქნა მანდ საინტერესო კითხვა ვაფასებთ წარსულ პერიოდს. ისა ბატონო ირაკლი, ის არის რომ გაანეიტრალა ეს ისა, მაგრამ ამ რეფერენტულმა ფასმა ისეთი შემთხვევებიც ხო არ ქონდა, რომ მოგების wipe-out-ი გააკეთა, ასე რომ ვთქვათ, გაანოლა. ნახეთ, აქ არის საკმაოდ საინტერესო ვითარება. ჩვენ მქონია მაგი არის საინტერესო საუბარი, არის. ევროპული მედიკამენტები არის აზიური მედიკამენტები. ევროპული მედიკამენტები ყოველთვის დიდი ღირებულებით უფრო მეტია ვიდრე აზიური მედიკამენტები. თუ ვაწესებთ რეფერენტულ ფასს წარმოქმნას და ის არის ერთიანი ყველასთვის, შეიძლება კონკრეტულ იმპორტიორ კომპანიას გაუჩნდეს მოტივაცია, რომ ევროპულის ნაცვლად შემოიტანოს აზიური შემცვლელი, იმიტომ რომ იქ მოგების მეტი მაჩვენებელია. ამიტომ ჩვენი მოსაზრებით, ჯერ ეს როგორც რეკომენდაციის სახით არ დაგვიწერია, მაგრამ შეგვიძლია ამაზე თქვენთან ერთადაც ვიმუშაოთ, თუ იქნება რეფერენტულ ფასს წარმოქმნაში განსხვავებული მიდგომა აზიურ და ევროპულ მედიკამენტების შეფასებას შორის, ჩვენ გამოვრიცხავთ იმას, რომ მაგალითად კონკრეტულმა იმპორტიორებმა ევროპულის ნაცვლად აზიურები შემოიტანონ და უფრო მეტი მოგების მარჟა დაიტოვონ. მე ვფიქრობ, ეს სამუშაო საკითხია. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მომხმარებელმა საუკეთესო ფასი და საუკეთესო ხარისხი მიიღოს, ხო, ეს არის ამომავალი წერტილი, ხო, ამომავალი წერტილი, განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება ჯანმრთელობას და ჩვენი მოქალაქეობის კეთილდღეობას და აქ მნიშვნელოვანია, რომ ხარისხის კომპონენტი შევინარჩუნოთ. იმიტომ რომ როდესაც თუ კი მოხდება, რომ ხარისხის კომპონენტის პრობლემა დადგა, შეიძლება შემდეგ ალტერნატიული გზების ძიება დაიწყონ და ეს არ არის კარგი, ეს არ ქვია. მე მივბრუნდები ცოტა ამ ანგარიში არ მოხვდა, მაგრამ წინა პერიოდის საკითხებს, როდესაც ფარმაციის ბაზრის მონიტორინგი და კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნა მიღებული ჩვენი სააგენტოს მხრიდან. სხვა ბოლო პერიოდში განხორციელებულმა რეფორმებმა, ვფიქრობ, მნიშვნელოვანი შედეგები მოიტანა, მათ შორის იგივე ჯენერიკული ელექტრონული რეცეპტები, მათ შორის ხარისხის სტანდარტები, როგორც დისტრიბუციის, ასევე წარმოების დონეზე, რაც პრაქტიკულად, აი ბატონ ანტონი დაგვეთანხმება, ნიშნავს იმას, რომ თუ ეს სტანდარტს არ აკმაყოფილებს საქართველოში შემოსული მედიკამენტი, ის არ უნდა ხვდებოდეს ბაზარზე. ამიტომ ვფიქრობ, აი ეს კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ თუ ამ GDP-ს და GMP სტანდარტის გავლის შემდეგ მედიკამენტი ხვდება ბაზარზე, ის შეიძლება იყოს აზიური, შეიძლება იყოს ევროპულიც, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ის ცალსახად ითვლება, რომ ყველა ხარისხიანია. ამიტომ ჩვენ ამ კუთხით, კი, ერთადერთ გამოწვევას, რასაც ჩვენ პირდაპირ ვიტყვი, ამასაც ვხედავთ დღესაც ამ ბაზარზე, მაინც არის გარკვეულწილად აი ძალაუფლება რეცეპტის გამომწერის მხარეს. გარკვეული კომპანიები, ფარმაკომპანიები დღესაც მაინც ახდენენ, ესე რომ ვთქვათ, ვისაუბრია ხშირადაც, რომ არაეთიკური მარკეტინგი არის პრობლემა, იმიტომ რომ არის მედიკამენტი ერთი და იგივე აქტიური ნივთიერებების შემცველი, არის ერთი ქვეყნის წარმოშობა შეიძლება ღირდეს 12 ლარი, მეორე ქვეყნის წარმოშობით სხვადასხვა სავაჭრო დასახელებით შეიძლება ღირდეს 30 ლარი. და მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელს ქონდეს სწორი ინფორმირება, რომ ერთი აქტიური ნივთიერებების შემცველია, მეორეც ორივე ხარისხიანია და თქვენი არჩევანია უკვე, რომელიც გინდათ ის იყიდეთ. უკვე მე გადავწყვეტ, მაგალითად ვიყიდო პირობითად შვეიცარიული 35 ლარიანი თუ მაგალითად ბრიტანული 12 ლარიანი. პირობითად ვიძახი, რა თქმა უნდა, ამ ციფრებს. გარკვეულწილად ეს საკითხები მოაგვარა ელექტრონულმა და ჯენერიკულმა რეცეპტებმა, იმიტომ რომ ყველა რეცეპტის გამომწერს ევალდებულება, რომ სამი მინიმალური არჩევანი გაუკეთოს პაციენტს, როდესაც მასთან მიდის. თუმცა მაინც ალბათ ამ კუთხით შეიძლება საჭირო იყოს გარკვეული კარცრი მონიტორინგი, რომ არ იქნას დაშვებული, რომ მითითებული არა, ჩვენ ესე არ იქნება ეგრე. არის ამ ნაწილში. იმპორტიორი საკმაოდ ბევრია. ჩვენ რაც ვნახეთ, დაახლოებით 160-ზე მეტი იმპორტიორია საქართველოში და ეს ნიშნავს, რომ კონკურენცია ამ ნაწილში არის. კი ბატონო, ქსელებში გეთანხმებით, იქ სამი მსხვილი კომპანიის დომინაცია გვაქვს რეალურად და ქსელების და რამდენი არის ეს სამი მსხვილი ჩვენი ბოლო მონაცემი რაც იყო 60-80%-ამდე აღწევდა 60% სამი კომპანიის? კი და აქ პრობლემა იყო არა მხოლოდ ჰორიზონტალურ ნაწილში, ანუ ერთნაირი ტიპის ვერტიკალური ინტეგრაცია. ვერტიკალური ინტეგრაცია, იმიტომ რომ როდესაც ერთ ქსელში არის ჰოლდინგური სტრუქტურა, ის ყოველთვის და ჩვენმა ანალიზმაც აჩვენა, რომ ის მან შეიძლება გადაწყვეტილება მიიღოს მისი კომერციული ინტერესიდან გამომდინარე და არა პაციენტის საუკეთესო ინტერესიდან გამომდინარე. ის ყოველთვის ეცდება, რომ საკუთარი იმპორტირებული, როდესაც იმპორტიორ კომპანია აქვს, როდესაც საკუთარი ქსელი აქვს, როდესაც საკუთარი კლინიკა აქვს, როდესაც საკუთარი სადაზვერვო კომპანია აქვს და მთელი ქსელი აქვს, იქ ყოველთვის ეცდება, რომ საკუთარი კომერციული ინტერესი იყოს წინა პლანზე, ვიდრე საუკეთესო არჩევანი პაციენტის შემთხვევაში. თუმცა ჩვენ ანგარიშში ისიც ჩავდეთ მონიტორინგში, რომ ეხლა უცებ დავიწყოთ ამ ჰოლდინგური კომპანიების დაშლა, ეს არ არის სწორი, მნიშვნელოვანია, რომ გაჩნდეს მთელი ნორმატიული ბაზა, რაც უზრუნველყოფს ამ უფრო მეტ არჩევანს და თუნდაც რაც გაკეთდა ბოლო წლებში. და აი მსოფლიო ბანკის შეფასებას მოვიყვან უბრალოდ, აი ბოლო წლების რეფორმებთან დაკავშირებით ჩვენ მიმდინარე წელს მსოფლიო ბანკმა ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ფარმაციის სექტორში მონიტორინგი და მათ შორის აი ონკოლოგიურ მედიკამენტებში ოთხი კომპანია რაზეც დავაჯარიმებთ იდენტურ ფასს წარმოქმნაზე, აღიარა საუკეთესოდ და ჩაწერა, რომ ამ რეფორმების შედეგად საქართველოში პაციენტებმა არჩევანის გაჩენის შემდეგ დაზოგეს დაახლოებით 65-დან 70 მილიონ დოლარამდე წლიურად. ეგ ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი შეფასებაა, იმიტომ რომ ამ რეფორმების შედეგი სწორედ არის ეს, რომ ხელმისაწვდომობა ბევრად უფრო მეტია, ვიდრე მაგალითად იყო მანამდე. გამოწვევა რჩება კიდე ერთი ნაწილი, ამასაც ვიტყვი, გვაქვს მაგალითად ეგრეთ წოდებული არამედიკამენტები, ბადები, რომელიც აი მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ აი რეცეპტების ანალიზი გაკეთდეს და რამდენი ბადი ინიშნება საჭირო მედიკამენტთან ერთად. ეხლა დღეს რეფერენტული ფასსარგებლობა რა მედიკამენტზეც არსებობს, იქ ეგ საკითხი მეტნაკლებად უზრუნველყოფილია, მაგრამ შეიძლება ამ საჭირო მედიკამენტებთან ერთად ინიშნება ძალიან ბევრი ისეთი ბადი, რომელიც ნუ არც არაფერს მავნებს და არც არაფერს შევმატებს, უბრალოდ საკმაოდ ძვირს ვიხდი მე როგორც პაციენტი ამაში და ჩემი ჩეკი რეფორმამდე და რეფორმის შემდეგ შეიძლება გარკვეული მედიკამენტები გაიაფთა და გარკვეულ მედიკამენტებმა შეიძლება დანაზოგი მოგვცა, მაგრამ ჯამური ჩეკი რო ავიღოთ ამ ბადების ჩათვლით შეიძლება იგივეა და ცოტა მეტიც კი არის დღეს ვიდრე გავუშვათ მანამდე. ამიტომ აი ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია აი ამ კუთხით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ კუთხით მონიტორინგიც გავაკეთოთ, რომ შევხედოთ რეალურ სურათს მაგალითად რა ხდება აქ და ხო არ ინიშნება იმაზე მეტი ვიდრე მაგალითად რეალურად გვჭირდება თითოეულ. მაგრამ ვინ გასაზღვრავს ამ რეცეპტის გამომწერი არის მთავარი, ვინც და შეიძლება იყოს კონკრეტული კომპანიის კლინიკა ან კომპანიის კლინიკა. სხვათა შორის ჩვენ როცა მონიტორინგს ვაკეთებდით, იყო რამდენიმე კომპანიის შიდა ინსტრუქცია, რაც ჩვენ აღმოვაჩინეთ გარკვეულწილად, რომ ნუ ესე პირდაპირ და ღიად არა, მაგრამ ნუ იყო სტიმულირება საკუთარი იმპორტირებული მედიკამენტების. მაგრამ ეს მედიცინა ესეთი სფეროა, რომ აქ საკამათო ბევრია. საკამათო ბევრია და ახლა ყველა სხვა შოროს და როდესაც კრიტიკული სიტუაცია არის და მეც გამომიცდია საკუთარ თავზე, ექიმი იმ მომენტში ღმერთი ხდება. ხო და რთულია რომ ვინმე ჩაერიოს და ისეთი მიმართულება მიცეს, რომ ცოტა ისეთი რთული თემა არის. მე გეთანხმებით აბსოლუტურად და ჩვენ კიდე ერთხელ აი ძალიან ბევრი კეთილსინდისიერი და აბსოლუტურად საპატივცემლო ადამიანი ამ კუთხით ჩვენ არა გვაქვს აქცენტი ამ მათზე და ამ მიმართულებაზე, უბრალოდ ხო, იმდენად რთული პროცესია. ზოგად ჭრილში სურათს და თუნდაც აი ძალიან ბევრი ისეთი შეიძლება უმნიშვნელო, მაგრამ არის საკითხები, რომელიც აი კომპანიებისა და ამ კლინიკების ურთიერთობაზე ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სწორი რეგულაცია ჩვენ ვფიქრობთ და გამჭვირვალობაა მეტი საჭირო ამ კუთხით, რომ ეს ურთიერთობები იყოს სწორად დანახული, რომ არ დავდგეთ ასეთ გამოწვევების წინაშე. გიორგი, რამეს ხო არ დაამატებ, რამე ხო არ გამომრჩენა? გიორგი იყო, ვინც იკვლევდა ამ ფარმაციის სფეროს და ორიგინალებთან და ჯენერიკებთან დაკავშირებით გეტყვით, არც ერთი ეს მედიკამენტი არ არის ორიგინალი მედიკამენტი, ყველა ჯენერიკი არის და ამ შემთხვევაში სააგენტო იყენებს საუკეთესო ევროპულ პრაქტიკას შესაბამისი ბაზრის განსაზღვრის დროს. მომხმარებლის კუთხით, როდესაც განვსაზღვრავთ ბაზარს, რახან ზიანი ამ შემთხვევაში ადგებოდა მომხმარებელს, ეს არის ATC კლასიფიკაციის მეხუთე დონე, სადაც ერთი და იგივე აქტიური ნივთიერების გამოყენებით დამზადებული ყველა მედიკამენტი არის ერთი ბაზარი. შესაბამისად, ყველა ის ჩამონაცვლებელი მედიკამენტი, რაც ბაზარზე მიმოქცევაში იყო, გათვალისწინებული იქნა წილების გამოთვლის დროს და ასე დაითვალა დომინანტური მდგომარეობა. მე შეკითხვას გავაგრძელებ, ბატონო ანდონ, თუ 116 მილიონი არის დაკესრებული ჯარიმა. აქედან დიდი და ძირითადი ნაწილი ამ ჯარიმების არის სასამართლოში, მათ შორის ყველაზე მოცულობითი ეს იყო 53 მილიონი ოთხი ფარმაცევტული კომპანიის მიმართ, რომელიც სასამართლო განხილვებს ელოდება. მათ შორის იყო დაახლოებით 5 მილიონ ლარამდე ხუთი ნავთობიმპორტიორი, ნავთობმიმწოდებელი კომპანიის შემთხვევაში. არის გარკვეული საქმეები, სადაც გადახდილია ეგ ჯარიმა, თუმცა ძირითადი ნაწილი არის, ეს არის ჩვენს მიერ დაკესრებული ჯარიმები, რომელიც ელოდება, ესე რომ ვთქვათ, სასამართლო კონტროლის გავლას და ამის შემდგომ შევა კანონიერ ძალაში მხოლოდ. რაც შეეხება კონცენტრაციებს, ეს ერთ-ერთი საკითხია, რაზეც ჩვენ ვაკეთებთ მონიტორინგს, იმისთვის, რომ ორი თუ ხდება ბიზნესების გაერთიანება საქართველოს კანონმდებლობით, საჭიროა კონკურენციისა და მომხმარებელთა დაცვის სააგენტოსთან შეტყობინება, თუ ორი კომპანიის ერთობლივი ბრუნვა აღემატება 20 მილიონ ლარს და თითოეული არის არანაკლებ 5 მილიონ ლარზე ნაკლები. ეს ეხება როგორც სხვადასხვა პროფილის კომპანიების გაერთიანებას, ასევე ერთი და იგივე ტიპის კომპანიების გაერთიანებას. იმ შემთხვევაში თუ ხდება ჩვენი გვერდის ავლით აღნიშნული კონცენტრაციის განხორციელება, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ისეთი კარგი მონიტორინგის მექანიზმი, ყოველკვარტალურად ვიღებთ ინფორმაციას საჯარო რეესტრიდან, სადაც ჩანს აბსოლუტურად საქართველოში რეგისტრირებული ყველა ბიზნესის გაერთიანება, წილის გადაცემა თუ ესე შემდეგ და თუ ამ კრიტერიუმებში ხვდება, ამ ბრუნვების პარამეტრში და ამასთანავე თუ ისინი არ არიან ურთიერთდაკავშირებული კომპანიები, მაგალითად პირობითად ჩემ დაფუძნებულ კომპანიაში თუ წილი ვიყიდე დამატებით, ეს არანაირად ნიშნავს, რომ აბსოლუტურად არაფერი არ შეცვლია. ან თუ ერთი და იგივე მართვის სტრუქტურაში მყოფი კომპანიები ერთ სუბიექტად ყალიბდება, აქაც პრობლემა არანაირი არ არის, მაგრამ თუ ამ კრიტერიუმებს და ამ ფილტრის გავლის შემდეგ ის ითვლება როგორც შეუთყობინებლობა, აქაც საკმაოდ მკაცრი საჯარიმო სანქციებია, დაახლოებით კომპანიის წინა წლის ფინანსური ბრუნვის 5%-მდე მოცულობით, თუმცა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე ეს რეგულირების ნორმა ახალია, 2020 წლიდან არის მსგავსი ტიპის რეგულაცია ჩვენ კანონმდებლობაში. ვითვალისწინებთ, რომ ჯერ კიდე ინფორმირების დონე სათანადო არ არის და ესე შემდეგ, ამიტომ ჯარიმების მოცულობა არის საკმაოდ მინიმალური ამ მიმართულებით. ამიტომ ჯარიმას ვაკისრებთ იმ შემთხვევაში, თუ შეუთყობინებლობა ფიქსირდება. შეუთყობინებლობა ძირითადად ეყრდნობა ფინანსურ პარამეტრებს და ეყრდნობა ურთიერთდაკავშირებულობას. გასულ წელს გვქონდა დაახლოებით 18 კონცენტრაციაზე თანხმობა გაცემული, ძირითადად იყო FMCG და მშენებლობის და სამშენებლო ინდუსტრიასთან დაკავშირებული თემები და აქედან დაახლოებით 9 იყო თუ არ ვცდები შეუთყობინებლობა, რომელიც სწორედ ამ ჩვენი მონიტორინგის შედეგად იქნა აღმოჩენილი. წელს დაახლოებით უკვე 9 კონცენტრაციაზე გვაქვს თანხმობა გაცემული, აქ ლიდერობს უკვე სამშენებლო ინდუსტრია და მასთან დაკავშირებული საქმიანობები და ერთი საქმე გვაქვს წარმოებაში, რომელიც FMCG თემას უკავშირდება. FMCG და მშენებლობა არის ბოლო ორ წელიწადში, ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ დინამიურად და გამსხვილებისკენ ორიენტირებული მიმართულებები. სხვათა შორის უნდა ვთქვა, რომ გასულ წელს დუდის წარმოების ინდუსტრიაში შემოვიდა საკმაოდ მსხვილი ინვესტიცია, დაახლოებით ჯამურად 100 მილიონი დოლარის მოცულობით, ეს მაშინ, როდესაც ქართულ დუდის კომპანიაში ევროკავშირში ერთ-ერთმა უმსხვილესმა მწარმოებელმა, სვინკელ ჯგუფმა, რომელსაც გააჩნია ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდი ბავარია, ინვესტირება მოახდინა ლუდის ინდუსტრიაში და ჩვენ ამაზე დაახლოებით გასული წლის მეოთხე კვარტალში გავეცით თანხმობა და ნუ ერთის მხრივ ეს გამსხვილებები აჩვენებს, რომ ის დარგები, სადაც ეს გამსხვილების პროცესი მიმდინარეობს, ინვესტიციებისთვის არის მიმზიდველი და ამ სექტორებში განვითარება დინამიურად და პოზიტიურად მიმდინარეობს. ჩვენ ესე ვუყურებთ გამომდინარე ჩვენი ანალიზიდან ამ მიმართულებით. ესე იგი, ეხლა ჩვენ აი FMCG-ს ნაწილში უფრო დეტალები ხო არა გვაქვს აი ბაზრის დინამიკაზე მაინც. თქვენ ნებართვით ბატონო შოთა, შეკითხვებს ჩავივლიდი და მაგრამ პრინციპში დემპინგზე მოგვიანებით გიპასუხებთ თუ არ არის პრობლემა და FMCG-ზე უნდა გადავსულიყავი ლოგიკურად, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი აქტიური და ძალიან ისეთი მაღალი ინტერესის მქონე სფეროა. ჩვენ 2000 FMCG-ს ბაზრის მონიტორინგი დავიწყეთ გასულ წელს, 2023 წელს, მე მგონი 2023 წელს. ეს ბაზარი არის დინამიურად განვითარებადი და მზარდი. ყველა ვხედავთ, რომ ორგანიზებული ქსელები ყოველწლიურად საკმაოდ აქტიურად იზრდებიან. და ასევე არის ბოლო წლებში საკმაოდ დიდი დისკუსია იმასთან დაკავშირებით იმპორტიორებს, მიმწოდებლებსა და მსხვილ ქსელებს შორის, რომ ხომ არ არის ქსელში შესვლის პირობები მძიმე, ხარჯიანი, იმდენად ხარჯიანი, რომ დავუშვათ ეს გავლენას ახდენს რიგი პროდუქტების ფასწარმოქმნაზე. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ 2024 წლის ანგარიშში შეფასება 2024 წლის მდგომარეობით და ვფიქრობ აღნიშნული შეფასებები საინტერესოა ამ ბაზრის ძირითადი მიმართულებების დასახასიათებლად. კერძოდ ჩვენ ვამბობთ, რომ 2024 წელს FMCG ბაზრის მოცულობამ შეადგინა დაახლოებით 13 მილიარდი ლარი, ეს არის დაახლოებით 9%-იანი ზრდა წინა წელთან მიმართებაში და ეს ბაზარი კიდევ უფრო გაიზრდება. ჩვენი დათვლის მეთოდიკა განსხვავდება სხვა ცნობილი კომპანიების დათვლის მეთოდიკისგან, კერძოდ ჩვენ ვითვლით საქართველოში რეგისტრირებული FMCG კომპანიებს, რომლებსაც გააჩნიათ დღგ-ს ბრუნვა ერთის მხრივ და შემოსავლების სამსახურის ბაზაში არიან ამ მხრივ იდენტიფიცირებულები და ვინც არ არის დღგ-ს ბრუნვის დონეზე მიღწეული, ვითვლით აქტიური სალარო აპარატების ჩათვლით. ანუ ეს არის მთლიანი ბაზრის მოცულობა და FMCG-ში ჩვენ არ შეგვყავს ფარმაცევტული და სააფთიაქო ქსელები, იმიტომ რომ ეს მაინც არ არის კვების პროდუქტები და შედარებით არასტანდარტული პროდუქცია. ამიტომ ამ მეთოდიკის მიხედვით ჩვენ დაახლოებით 13 მილიარდიანი ბაზარი გვაქვს. 13 მილიარდიან ბაზარზე დაახლოებით სამი მსხვილი კომპანიის წილი ჩვენი ბოლო მონაცემებით და 2024 წლის მონაცემებით არის 32% და ეს გაზრდილია 2023 წელთან მიმართებაში. ხუთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის 45%-ის ფარგლებში და ესეც 40% იყო 2023 წელს და 10 ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის 2024 წელს 55% და 50% იყო 2023 წელს. მთლიანობაში რო ავიღოთ ყველა მსხვილი ქსელი და ასეთ მოწესრიგებული ორგანიზებული ქსელები, მათი წილი დაახლოებით 60%-მდეა მთლიან ბაზართან მიმართებაში. ანუ ჩვენ. შეფასებით ამ ბაზარზე ჩვენ დომინანტი ეკონომიკური აგენტი არა გვყავს, რომელიც აკმაყოფილებს დომინანტობისთვის საჭირო პროცენტულ მაჩვენებლებს. ნუ ავიღოთ ყველა აბსოლუტურად მთელი ორგანიზებული ქსელები მთლიანად. კი, ჩვენი დათვლებით ეს არის 13 მილიარდიანი ბაზრის შემთხვევა. და ჩვენ ვამბობთ, რომ ამ ბაზარზე ჩვენ არა გვყავს დომინანტი ეკონომიკური აგენტი, კონკურენციაც აქტიურია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ქსელების განვითარების დინამიკას საკმაოდ აქტიურად. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში შეინიშნება გამსხვილების ტენდენცია და გასულ წელს ჩვენ საკმაოდ რამდენიმე მსხვილი ქსელის გაერთიანებაზე მივეცით თანხმობა, თუმცა რომ ვნახოთ ამ ქსელების გაერთიანების შედეგად მათ მხოლოდ ბაზრის 18% უჭირავთ ჯერჯერობით, ანუ მე პირველი და მეორე კომპანიაც კი რო გაერთიანდეს ამ ბაზარზე, ისინი დაახლოებით ვერც აი 30%-ის, 35%-ის ფარგლებში იქნებიან წარმოდგენილები, რაც აბსოლუტურად სტანდარტში ჯდება კონკურენტულ ბაზრის მიმართებაში. დიახ. სამი კომპანიის ჯამური ბაზრის წილი არის 32. დიახ, 32. კი. ხო, ანუ უფრო ნაკლები იქნება პირველი და მეორე კომპანიის 32%-ამდე იქნება ეს ნებისმიერ შემთხვევაში რა. თუმცა ჩვენ ვხედავთ გამოწვევას და გამოწვევა ძირითადად უკავშირდება დინამიკას, რომელიც ითვლის ქსელში შესვლის ხარჯებს. ჩვენ ბოლო სამი წლის დინამიკა გვაქვს წარმოდგენილი კონკრეტული პროდუქტებთან მიმართებაში, ეს ჩვენ ანგარიშში არის მოცემული, თუ მაგალითად კონკრეტული პროდუქტების ქსელში შეტანის შემთხვევაში როგორ არის გაზრდილი იგივე კეშბექის, თაროზე განთავსების თუ ყველა ის არაპირდაპირი ხარჯი, რომელიც ქსელში განთავსებას უკავშირდება და ზოგ შემთხვევაში გაორმაგებულიც არის. ჩვენ დათვლილი გვაქვს 9 პროდუქტი, ეს არის მაგალითად წყალი, კვერცხი, მზესუმზირისეთი, კარაქი, მაწონი, რძე, წიწიბურა, ბრინჯი და ფქვილი და ამ საშუალო მაჩვენებელი ქსელში შესვლის დანახარჯების არის წარმოდგენილი ჩვენს ანგარიშში. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ რაც უფრო მეტი მაქვს ქსელში შესვლის დანახარჯი, ჩემი მიწოდების ფასი დაახლოებით ამ პროცენტით უფრო მაღალია, ვიდრე იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ეს პროცენტული მაჩვენებელი მე არ მექნებოდა. თუმცა ესეც ერთგვარი კონკურენციის შედეგია, რასაც ჩვენ უყურებთ. მან მთავარი თემა მე რაც მაინტერესებს არის, რომ ჯერ იმპორტის დინამიკა მაინტერესებს, აი მაგალითად ხო რომ ბრძანეთ 9 პროდუქტი, რომელიც არის ძირითადი მოხმარების. ხო, ბოლო სამი წლის განმავლობაში, როდესაც საზღვარგარეთიდან მოვიდა, ვთქვათ, კვერცხი ან ხორცი თუ აი იმ, ესე იგი მიღების ფასი დინამიკა როგორ გაიზარდა ბოლო სამი წლის განმავლობაში. მხედველობაში გვაქვს ჩვენ, რომ ისა პოსტპანდემიის პერიოდში მნიშვნელოვანი ზრდა იყო, თუმცა შემდეგ შარშან წესით უკვე ისა იმპორტის ფასი მნიშვნელოვნად შეციმდა. ხო, და ჩვენთვის საინტერესო არის რა საზღვარის კეთის დროს კონკრეტული პროდუქტის საშუალო ფასი ხო ყველა ფასი არ თუ გაქვთ ამის ანალიტიკა რა არის და საბოლოოდ მომხმარებლის კალათში რო ჩავლე, მომხმარებლის კალათში რო ეს პროდუქტი მოხვდა, აი მათ შორის პროცენტული მარჟა რამდენი? ჩვენ ეს კი, ჩვენ ესეთი ანალიზი გავაკეთეთ, გიორგი, 2024 წელს, როდესაც იმპორტიდან ფასამდე დაახლოებით ფასნამატების პროცენტი გვქონდა მთლიანობაში წარმოდგენილი რა. ეხა ბოლო პერიოდში გვაქვს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ სამწუხაროდ აქ არა გვაქვს, მაგრამ ეს ცხრილის ჩვენთან ხელმისაწვდომია, ოღონდ არ არის, არ ვთქვათ ბოლო აპდეითი. შეგვიძლია ესეც ვნახოთ ამ 9 პროდუქტთან მიმართებაში. 60-დან 150% სადღაც ესე მერე. ეს პროდუქტს იმპორტიდან მომხმარებელს. ოღონდ იქ შედის დისტრიბუციის ხარჯი, იქ შედის არა, მე მაინტერესებს რა პირველი არის რა რა არის იმპორტის პროდუქტის, მაგალითად ერთი ბოთლი წყალი. დიახ. სამი წლის წინ გვინდა იმპორტი შემოქონდა რა დეკლარაციას აკეთებდა ლარი, სამი წლის შემდეგ ეს გახდა 2 ლარი თუ იგივე ფასი. თუ იგივე. ხო, მეორე დინამიკა არის უკვე სამომხმარებლო კალათში ბატონ გიორგისგან რო გასაგებია. ხო, იმის ფასი სამი წლის წინ იყო ვთქვათ 2 ლარი და სამი წლის შემდეგ რა არის? ხო, ამ დინამიკაში ეს ორი ისა რო არ გამოჩნდება იმ მარჟაში, ყველაფერი შედის, გასაგებია, ხარჯი შედის, ის რა ქვია, ამ თაროს ისიც შედის, ის თქვენ რო ბრძანეთ კეშბექიც შედის, მოგებაც შედის, სხვა საოპერაციო ხარჯები შედის, პრემიებიც შედის და ესეც შედის. ხო, ამ იმაში რო შევხედოთ, ხო. დიახ, ბოლო განახლება, აი მაგალითად 6 თვის მონაცემი ან მაისისთვის მონაცემი რო ავიღოთ, ესე არა გვაქვს, თუმცა გარკვეულ დრო ჩვენი რეკომენდაცია. თუ ამ შეგვიძლია გავაკეთოთ. კი ბატონო. ჩვენ ჯერ სანამ ხო, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოქალაქეებისთვის და განსაკუთრებით ეხება პირველადი მოხმარების პროდუქტებს და ჩვენი მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი თემა არის და გაინტერესებს, რომ ამ სამი წლის პერიოდში რა დინამიკა გვაქვს, ხო, და თქვენ რაც ბრძანეთ ეხლა რომ ეს ბაზარი ხო არ არის კონცენტრირებული გეთანხმებით, ყველა რიტეილი, ორგანიზებული რიტეილი ვამალობთ 60%-ს. არც რა 60%-ს არ ცდება, რაც კარგია. ხო, უბრალოდ მაინტერესებს კარგად უნდა აღვიქვათ ბაზრის შიდა სტრუქტურა, ხო, და ჯერ გავიგოთ სად ვართ და შემდეგ რა ღონისძიებები შეიძლება მივიღოთ, მაგი კიდე ცალკე საუბრობს. ღონისძიებებზე ჩვენ დიახ. ანუ იგივე არ მოხდეს, რაც თქვენ მაგალითად მოიყვანეთ რუსთავის ავტობაზრობაზე, რომ არაფერი არ ეხარჯება და მოგება მიაქვთ. ანუ ფასი რო გაიზარდა ავტოსადგომის, აქაც ისე ხო არ ხდება, აი ეგ არის გამოსავლელი. კი, გესმით, მესმის აბსოლუტურად, თუმცა მაგ ჩვენ ვხედავთ ქსელების განვითარების დინამიკას და ინვესტირება ხდება რეალურად, განსხვავებით პირობითად იმ კეისისგან, აქ ჩვენ ვხედავთ, რომ ქსელების განვითარებაში ინვესტიციები იდება და შეიძლება მან ჩვენც ჩავატარებთ მოკლე კვლევა და გაგიზიარებთ, ხო, აქ კიდევ მნიშვნელობა აქვს, რომ ისა რა ქვია, გადახდის ფორმები არის მიმწოდებლების მიმართ 30 დღიანი, 60 დღიანი და ფაქტიურად არის შემთხვევები, რომ ხო, შემთხვევები, როდესაც სამუშაო კაპიტალის გარეშე აკეთებენ ეს კომპანიები ბიზნესს, რომელიც ძალიან კარგია ბიზნესის გაფართოებაც, ყველაფერი, მაგრამ ეს პრობლემები ხომ არ ხდის საბოლოო ჯამში, მივყავართ იქ, რომ საბოლოოდ სამომხმარებო პროდუქტი, რომელიც ჩვენმა მოქალაქეებმა უნდა მიიღოს, ხო უძვირდებათ. ამასთან ხო არ გვაქვს საქმე? აი ჩვენ დასკვნებში, ბატონ შოთა, ერთ-ერთ მთავარ საკითხად ეს აღნიშნულია. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, როდესაც ის ხელშეკრულებით გათვალისწინებული 30 დღიანი თუ 60 დღიანი ვადა და თუ არ ვცდები მინიმალური 45-ია, მაგ 45-ზე ვითარი ყველა დანარჩენი ხშირად ირღვევა ან და ეს რეალურად მიმწოდებელ კომპანიას უქმნის ეგრეთ წოდებულ კეშის დეფიციტს, იმიტომ რომ მას შემდგომ დამატებითი რესურსის მოზიდვა შეიძლება უხდებოდეს სხვადასხვა წყაროებიდან, რაც მისთვის დამატებითი ხარჯია. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ბაზარს ვხედავთ როგორც ამ ეტაპზე კონკურენტულად, გარკვეული ძალაუფლების ცენტრი რიტეილის მხარეს არსებობს, იმიტომ რომ ისინი ყიდიან პროდუქტს, ფულის გენერირებას ისინი ახდენენ და შემდგომ მათ გადახდებზე არიან დამოკიდებული ეს მიმწოდებელი კომპანიები. ამიტომ ბუნებრივია ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემატური საკითხია, რაც შეიძლება იყოს ზეწოლის ფაქტორი ფასებთან დაკავშირებით, აი თუნდაც რასაც თქვენ ამბობდით, შეიძლება იმპორტის დონეზე რაღაც პროდუქტი იყოს გაიაფებული, თუმცა შუალედში დამატებითი წნეხი. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ იმის, რა ქვია, კვლევის. კარგი საკანონმდებლო ცვლილებებია დაგეგმილი. ხო, ეხლა ჩვენ გვაქვს ფაქტორინგის კანონს ვიღებთ, ეს დამატებითი დახმარება იქნება მიმწოდებლებისთვის, რომ მათ შეეძლებათ, რომ თავიანთი რისივებელი, ასე რომ ვთქვათ, ბაზარზე გადაყიდონ და გააქეშონ, მაგრამ მიუხედავად ამისა, თვითონ ამ სტრუქტურის ჯაჭვში არის ჩასახედი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმპორტის წერტილიდან სამომხმარებლო კალათამდე და დავინახავთ რა მდგომარეობაში ვართ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ძირითადი მოხმარების პროდუქტები, რომელიც არის ეს 10 პროდუქტი, რომელიც თქვენ ბრძანეთ და ჩვენ მზადა ვართ, რა ინფორმაციაც გვაქვს და რა საკითხებიც გვინდა დამატებით ვიკვლიოთ ამასთან დაკავშირებით. კომიტეტთან აქტიურ ფორმატში გავაგზავნოთ, იმიტომ და მე უფრო მეტიც რომ ძალიან კარგი იქნება, რომ თუ შევძლებთ, რომ ეს 10 პროდუქტი, რომელიც არის ძირითადად მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ ონლაინ მონიტორინგი თუ შევძლებთ, სად ვართ, ეს ყველაზე კარგი იქნება, რომ საბოლოო ჯამში სწორი ინფორმაცია მოგვცემს საშუალებას, რომ სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ. კი, გეთანხმებით რა. ის რა პროდუქტებია ეს 10? ჩამონათვალი. ჩვენ რაც გვაქვს ანალიზი გაკეთებული, ეს პროდუქტები არის ჩამოვთვალე, არის. ხო, ეს არის წყალი, კვერცხი, მზესუმზირის ზეთი, კარაქი, მაწონი, რძე, წიწიბურა, ბრინჯი და ფქვილი. ზოგიერთი მთლიანად ადგილობრივი წარმოების პროდუქტია, მაგალითად წყალი, აი ხორცის ფასი. პური შედის, ხო? როგორ? პური. პური შედის, ხო? ფქვილი შევიტანეთ. ფქვილი? კი. აი აქვე გავაგრძელებდი ბატონი შოთას თემას. ანუ როგორც თქვენ ბრძანეთ, რიტეილებში შესვლის ხარჯი ეს თაროზე დადება და ეს საკმაოდ დიდი ხარჯია, ხო? როგორც გიორგიმ ბრძანა, მე მგონი 60%-ამდე, ხო დაახლოებით? არა. ფექი არის მათ შორის ყველაზე დიდი ხარჯი. დიახ, დიახ. წილურად იზრდება პრაქტიკულად ქეშბექი ეს არის, როდესაც კონკრეტულ ფასად დისტრიბუტორს პროდუქცია შეაქვს. ჩართე. და რეალიზაციის შემდეგ დისტრიბუტორი ვალდებულია გარკვეული პროცენტულობით თანხა რიტეილს დაუტოვოს. ეს მაგალითად 3-4 წლის წინ თუ იყო 4 და 5%, მაგალითად წყალთან მიმართებით 20-30%-ის ფარგლებშია. რეალურად იგივე იმპორტის დინამიკას ან წარმოების დინამიკასაც თუ დავაკვირდებით ჩვენ, შესაძლებელია პროდუქციის იმპორტის ან წარმოების ხარჯი იგივე იყოს ან შემცირებული იყოს, თუმცა ყოველწლიურად ახალი ხელშეკრულებების დროს, დადების დროს რიტეილსა და დისტრიბუტორს შორის იმდენად გაიზარდოს დამატებითი წნეხი იგივე ქეშბექის, ახალ ქსელის ახალ მაღაზიაში შესვლის, რომ დისტრიბუტორს უწევს უკვე ეს პროდუქცია გააძვიროს და საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ ფასი შემცირდა, მომხმარებლამდე ძვირად მიდის უკვე. ანუ ეს მთლიანობაში არის რიტეილის მოგება, ხო? წმინდა მოგებაა. კი ბატონო, ნახეთ, ხო. აი აქ მინდოდა ზუსტად ბატონი შოთას დაწყებული საკითხის გაგრძელება, რომ ხო არ ფიქრობთ იმაზე, რომ ამ 10 აუცილებელ პროდუქტზე იყოს რაღაც ნუ გარკვეულწილად ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან, რომ მასზე აი ამ 10 პროდუქტზე არ გავრცელდეს მსგავსი ხარჯვითი ნაწილი, რაც თავის თავში მოიაზრებს იმას, რომ ეს პროდუქტი ძვირდება. კი, ეს ალბათ ჩვენ საკმაოდ რთული საკითხია, თუმცა თუ ჩვენ გვინდა მოსახლეობისთვის აი ამ 10 აუცილებელი პროდუქტის გაიაფება, რა თქმა უნდა, მისი გაძვირების პროცესი უნდა შევაჩეროთ, ხო? ნახეთ, ანუ ისე არ გაკეთდეს, რა თქმა უნდა, რომ თვითღირებულებაზე აისახოს და ხარისხზე აისახოს შემდგომში ეს. პრაქტიკა აჩვენებს, რომ ნებისმიერი ტიპის რეგულაცია, რომელიც გარკვეულ ჭერის დაწესებას გულისხმობს და ეს მოხდა მაგალითად გარკვეულ რიგ ქვეყნებში, საბოლოო ჯამში ბაზრის მთლიანობაში გაძვირებას იწვევს, რომ იმის გადატანა ხდება შემდეგ, მაგალითად პირობითად თუ ჭერს დაუწესებთ პირობითად ფქვილს, შეიძლება გაძვირდეს შოკოლადი გაძვირდეს. ან შოკოლადი, რომელიც შეიძლება გაორმაგდეს. ანუ ჯამში კომპლექსურად შესახედი საკითხია. დავაზუსტებ, აი 60%-ზე და 150%-ზე რაც იყო ლაპარაკი, ეს არის ფასნამათის მთლიანი სურათი იმპორტიდან საცალო ფასამდე, მაგრამ რასაც ჩვენ უყურებთ, აი ქეშბექების დინამიკა, აი უფრო ციცხადისთვის საკმაოდ საინტერესოა. მაგალითად წყალზე 2021 წელს იყო 22%, ეხლა არის 33%. მაგალითად კვერცხზე იყო 20%, ეხლა არის 24%. ბატონო, ეს ქეშბექი კარგად ამიხსენეთ, კიდევ ერთ. ეს არის, როდესაც რეალიზაციიდან გარკვეულ პროცენტს ქსელი იტოვებს თავისთან იმისთვის, რომ მან შეგვიშვა ქსელში და სავაჭრო პლატფორმა გამოვიყენეთ ჩვენი პროდუქციის რეალიზაციისთვის. ეს არის ეს დავამატე. ხო, ოღონდ ჩვენ რა პროცენტებიც გვაქვს დათვლილი. ეს არის ჯამური თაროზე განთავსების, ეს არის ქსელში შესვლის გადასახადი, ეს არის ქეშბექი, აი უყურეთ ბოდიშით რა ეს აი ბატონმა ანტონმა სწორად თქვა, რომ ამ სტრატეგიულ 10 პროდუქტზე რო ეს ქეშბექები გავაუქმოთ, ხო შეიძლება მის გაკეთება და მოსახლეობისთვის იაფი იქნება პროდუქტი. გაკეთება ალბათ ყველაფერ შეიძლება, თუმცა თანმდევი ეფექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. შედეგია რა. ანუ რომ ამით არ მოვახდინოთ ის, რომ ბაზარი მთლიანად გავაძვიროთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით ეს სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ესე ქეშბექი არის, როდესაც მომწოდებელი იხდის დამატებით პროცენტს მიწოდებული პროდუქციიდან უხდის რიტეილერს, რომელიც ხო, ვთქვათ, გაყიდა რაღაც წყალი 100 ლარად და აქედან 30 ლარი კიდევ დაუბრუნა უკან როგორც ეს არის, ხო? კი ბატონო. და ისა, თუმცა ესეც ჩვენ თეთრებითაც გვაქვს დათვლილი, მაგალითად ეს 33% წყალზე რამდენი თეთრია. ამას მე მგონი აქაც მაქვს. და ეს ქეშბექის ეს ნორმალური პრაქტიკა სხვა ქვეყნებშიც არის, ხო? ყველა ქვეყანაში აბსოლუტურად. ესეც ერთგვარი ჩვენი აზრით ეს ზრდაც ერთგვარი კონკურენციის შედეგია, იმიტომ რომ ყველა კომპანია მიმწოდებელიც ცდილობს, რომ თაროზე კარგ ადგილზე მოხვდეს და ამისთვის მას უნდა რომ გადაიხადოს უფრო მეტი, მაგალითად ვიდრე იხდის მისი კონკურენტი. ამის შედეგიც არის, მარტო იმის შედეგი არ არის. ხო, გასაგებია. ქსელიც ითხოვს, თუმცა ალბათ მერჩენდაიზინგის ნაწილია რა. კი, რაც უფრო ქსელები კიდევ უფრო გაიზრდებიან და ორგანიზებული ბაზარი უფრო დიდი გახდება, ალბათ ეს აი ნახეთ ორი ნაწილისგან შედგება რიტეილის შემოსავალი. ერთი არის ეგრეთ წოდებული ფრონტ მარჟა, რასაც მიწოდებულ პროდუქციაზე ზემოთ ამატებს და მეორე ეგრეთ წოდებული ბექ მარჟა, რასაც აი ესეთი ტიპის ქეშბექით თუ არაპირდაპირი გადასახადებით უკან იტოვებს. და არის კომპანიები, რომლებსაც ერთი აქვთ ნულოვანი და მეორეში აწესებენ მაღალ ფასნამათს და ან პირიქით. და შემდგომ, ნუ რა თქმა უნდა, ეხლა განვითარებასაც ხმარდება აღნიშნული მაღალი. ნამატი საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ინვესტირება ხდება ძალიან ბევრ. კითხვა მაქვს, ხო, ეს თქვენ სტრუქტურა აღწერეთ ეხლა და გასაგებია, მაგრამ ახლა ჰორიზონტალურ იმაში რო გადავიყვანოთ ეს რიტეილის ნაწილი ჰორიზონტალურ კონკურენციაში, ამ 10 პროდუქტზე ფასთა სხვაობა ქსელებს შორის თუ გაქვთ შესწავლილი? ესე კონკრეტულად ეხლა ამ მეტნაკლები ხო, აი ეგ არის უშუალო უყურეთ, რატო გეუბნებით ამას, იმიტომ რომ ესე იგი ბაზრის დინამიკიდან მაგალითად სხვა აღმოსავლეთ ევროპის და ევროპის ქვეყნებში მაგალითად არიან რიტეილერები, რომელიც არის მასიურად მიმწოდებელი რიტეილერი და მისი ფასი მნიშვნელოვნად განსხვავდება, ვიდრე არის სტანდარტული ან პრემიუმ სახის მიმწოდებელი რიტეილერი. ხო, შესაბამისად, მომხმარებელს აქვს არჩევანი, რომ აი მასიური მიწოდების რიტეილში წავიდეს, ქსელში წავიდეს და იქ აი ჩვენთან როგორ არის, აი ეს არის საინტერესო, ხო ამბობთ რომ 60% არის ქსელური ისა რა ქვია ვაჭრობა. აი აქ არის საინტერესო შესწავლა იმისა, რომ მათ შორის სხვაობები რამხელა თუ ჩვენ სხვაობები მინიმალური გვაქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ კონკურენცია არ მუშაობს. თუ აქ არის მნიშვნელოვანი სხვაობები, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ ხო აი ამ პროდუქტებზე აი ეს დინამიკაც საინტერესო იქნებოდა. მაგ ალბათ მაინც მაღაზიების რამდენიმე ტიპი უნდა ავიღოთ, ერთი არის მაინც ესე ეგრეთ წოდებული უბნის მაღაზიების ტიპი, სადაც მართლაც სიაფეზეა აქცენტი და ფასის კონკურენცია ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე ცოტა პრემიუმ ქსელები, სადაც ალბათ კიდევ რა არის საინტერესო, იცით, თუ კი ჩახედავთ უფრო ღრმად, აი თქვენ თქვით, რომ ამ ბენზინგასამართი სადგურების პრინციპში დიდი ქსელების ფასი უფრო ძვირია ვიდრე მცირე და პატარა ეს და ამ შემთხვევაში როგორ ვართ აი ისა ქსელების რო შეადარო ისა ინდივიდუალურ ერთწერტილიან ან ორწერტილიან ისა გაყიდვის ადგილებს აქ როგორ აი ესეც საინტერესო იქნება. ა? ამ შემთხვევაში პირიქით გვექნება მოცემულობა. ხო, ესეც ის არის, სანახავი არის და საერთო ჯამში ხომ მე არ ვეთანხმები იმას კაც რეგულირებას და მე მიმაჩნია რომ თავის ბაზარს კონკურენციის საშუალება უნდა მიცე და კონკურენცია თვითონ განსაზღვრავს მომხმარებლისთვის საუკეთესო ფასს. მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ კარგად გვესმოდეს რა პრაქტიკებთან გვაქვს საქმე და თუ სადმე რამე მავნე პრაქტიკაა, იმის აღმოფხვრაზე საფიქრალი არის და ეს რეგულაცია არ არის, ეს არის ბაზრის განჯანსაღება და უფრო კონკურენტუნარიანობის აღქმა ბაზრისთვის. ამიტომაც არის ბატონ შოთა ჩვენს ანგარიშში და ბატონ პარლამენტის წევრებო, რომ ჩვენ არ გვაქვს რაიმე კონკრეტული რეკომენდაცია ამ ბაზარზე, უბრალოდ აღწერილი გვაქვს ბაზრის სტრუქტურა და ეს აჩვენებს რა ხდება დღეს ამ ბაზარზე. თუმცა აი რასაც თქვენ ბრძანებთ, მაქვს ჩვენ მხრიდან ჩვენ მზადა ვართ ამ თემაზე უფრო ღრმად ინდივიდუალური შეხვედრები გავაკეთოთ, რომ პირველ რიგში ისა დიაგნოზი დავსვათ სწორად და გვინდა ამაზე ვიმუშაოთ, რომ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ იმ ძირითადი პროდუქტები, რომელიც არის ის 10 პროდუქტი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რომ ჩვენ მოქალაქეებს საუკეთესო კონკურენტული ფასები ჰქონდეთ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მზადა ვართ ყოველთვის აი შეხვედრაც ჩავნიშნოთ და ვიმუშაოთ ამაზე, რომ რაღაც შედეგი მივიღოთ. ერთი სტრატეგიული საკითხია და ჩვენ მზადყოფას გამოვთქვამთ. და რა რეკომენდაციები რაც იქნება, რომ მაქსიმალურად ავსახოთ ჩვენს შემდგომ ანგარიშებში. თქვენი ნებართვით კითხვა იყო დემპინგთან დაკავშირებით და შემდეგი საკითხი ერთ-ერთი დემპინგი გვაქვს, რომელიც ცალკე კანონმდებლობა არეგულირებს ამ მიმართულებას. საწვავის ფასს მივუბრუნდები, რომ ხარისხთან დაკავშირებით ჩვენ, ესე იგი ჩვენ ხარისხი საკმაოდ მკაცრი სტანდარტია ჩვენთან საწვავთან დაკავშირებით ევრო 5 და ჩვენ ხარისხով ჩვენ როდესაც ვაკეთებთ ბაზრის ანალიზს, იქ უშვებთ, რომ საქართველოში თუ რაიმე საწვავი შემოდის და ეს განთავსებულია ბაზარზე, ესე იგი არის ხარისხიანი. თუ ვინმე ეხა პირობითად იქ ჩასმის დროს რაღაც გრამებს აკლებს ან ხარისხი კარგი არ აქვს, ეს უკვე სხვა სტრუქტურის მოქმედების არეალია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ესეც სამართლიანი კონკურენციისთვის, იმიტომ რომ არ უნდა ქონდეს ვიღაცას განცდა, რომ იაფი ფასი აქვს, მაგრამ ეს შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი არახარისხიანი პროდუქტის შედეგი. თუმცა. დაახლოებით 10%-იან სხვაობაზეა საუბარი, ხო? 10-12%-იანი და რა თქმა უნდა ეს კითხვას გამოიწვევს. კი, თუმცა ეს ნახეთ ეს 35 ამიტომ მნიშვნელოვანია თქვენი კომენტარი, რომ მომხმარებელი დარწმუნებული იყოს, რომ საქართველოს ბაზარზე არსებული საწვავი ყველა არის ხარისხიანი. კი, ეს ცალსახად ეგრე უყურებთ ჩვენ ამას და ეგრეა ნამდვილად და კონტროლიც მკაცრია პერიოდულად ინსპექტირებები ხდება. თუმცა ეს 35-51 ცენტებში რო გადავიყვანოთ და სხვა ბაზრებსაც შევადაროთ, დაახლოებით იდენტურია და ეს სხვაობა არის მარკეტინგის, ეს სხვაობა არის თანამშრომლების, ეს სხვაობა არის ბრენდირების და ეს სხვაობა არის თუნდაც რისკების ჰეჯირების ხარჯების გათვალისწინება და აი მარაგების მართვის შედეგად ერთ-ერთეულ პროდუქტზე მიღებული უფრო მეტი ეკონომიის შედეგი. ამიტომ ეს ლოგიკურია და არ არის რაიმე არასტანდარტული ამასთან დაკავშირებით. დემპინგს რაც შეეხება, მე გადავალ დემპინგზე თქვენის ნებართვით. დემპინგის კანონმდებლობა საქართველოში მოქმედებს 2021 წლიდან. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ გვაქვს სამი кейსი, მათ შორის ორი დასრულებული და ერთი მიმდინარე, რომელიც დემპინგთან დაკავშირებით შევისწავლეთ. დასრულებული кейსები უკავშირდება აზერბაიჯანის და სომხეთის რესპუბლიკიდან სიგარეტის იმპორტს. ჩვენ ადგილობრივმა ინდუსტრიამ მოგვმართა ორივე შემთხვევაში და ორივე შემთხვევაში, როდესაც დავიწყეთ შესწავლა, აღმოვაჩინეთ, რომ სხვაობა რეალური იყო, ანუ რას ნიშნავს დემპინგის მთავარი კრიტერიუმი, როგორ უყურებთ ამას? თუ ხდება პირველი არის ეს არის თუ დემპინგის მოცულობა, უფრო სწორად იმპორტის მოცულობა არის 3%-ზე უფრო მეტი, არსებით იმპორტს აქვს ადგილი და ასევე დემპინგური ზღვარი აღემატება 5%-ს, მე მგონი პროცენტები არ მეშლება, შეიძლება დაახლოებით 3-5%-ის ფარგლებშია. ასეთ შემთხვევაში ადგილობრივ ინდუსტრია თუ თვლის, რომ პროდუქტი შემოდის თვითღირებულებაზე უფრო იაფად საქართველოში და ეს გავლენას ახდენს ადგილობრივი ინდუსტრიის განვითარებაზე, აღნიშნული კანონმდებლობა იძლევა საფუძველს, რომ ჩვენ მათ მოგვმართონ და აღნიშნული საკითხი იქნას შესწავლილი. ანუ რა ინტერესი უნდა ქონდეს იმპორტიორს, რომ მაგალითად თვითღირებულებაზე იაფად გაყიდოს პროდუქტი. ინტერესი შეიძლება იყოს ბაზრის დიდი წილის დაკავება და შემდგომ საკუთარი დომინანტური მდგომარეობით ამ უფრო მეტი მოგების მიღება. ბატონო ირაკლი, აქვე ჩაგერთვებით რა, თვითღირებულებაზე ნაკლებ ფასში, ვისთვის თვითღირებულება? ანუ იმპორტიორს თავისი თვითღირებულება აქვს, ადგილობრივ მწარმოებელს თავისი თვითღირებულება აქვს. გეტყვით ეხლა, არის ნორმალური ღირებულების ცნება, ნორმალური ღირებულებად ითვლება იმ კონკრეტულ ქვეყანაში, საიდანაც ხდება ექსპორტი ჩვენ ქვეყანაში, ანუ ჩვენ შემთხვევაში ექსპორტი რაც არის, მისი სარეალიზაციო ფასი ადგილობრივ საბითუმო მიმწოდებელზე ან მისი საექსპორტო ფასი ჩვენაირი ტიპის მესამე ქვეყანაში. ეს ითვლება ნორმალურ ღირებულებად. თუ ეს ნორმალური ღირებულება უფრო მეტია და ის 5%-ით უფრო მეტია, ვიდრე საქართველოში საბაჟოზე დაფიქსირებული საიმპორტო ფასი, ეს ითვლება უკვე დემპინგურ ზღვრად. ეს არის პირველი კრიტერიუმი. ამის შემდგომ, თუ ამ ასეთი ფასთა შორის სხვაობის დაწყების პერიოდიდან ადგილობრივი ინდუსტრიის მდგომარეობა უარესდება. და ეს მაგალითად ასახულია დასაქმებულთა შემცირებაში, მაგალითად გაყიდვების მოცულობის შემცირებაში, მარაგების ზრდაში და კიდე ძალიან ბევრი კრიტერიუმია და ეს ორი ფაქტორი ერთმანეთს უკავშირდება, იმიტომ რომ შეიძლება ადგილობრივ წარმოება საერთოდ სხვა ფაქტორების გამო მცირდებოდეს, მაგრამ თუ ეს ერთმანეთთან მიზეზშედეგობრივად კავშირშია, ასეთ შემთხვევაში ითვლება, რომ ეს არის შესაძლო დემპინგი. დემპინგის პროცედურას ჩვენ ვახორციელებთ შემდეგნაირად, თუ ამ პარამეტრების გავლის შემდეგ ხდება განაცხადის მიღება და დასაშვებადობის და შესწავლის დაწყების გადაწყვეტილების მიღება, ჩვენ ვამზადებთ დასკვნას, ამისთვის ჩვენ გვაქვს ერთი წლიდან წელიწად ნახევრამდე პერიოდი და დასკვნას წარუდგენთ მთავრობას და მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას მიიღოს თუ არა ანტიდემპინგური ზომები. ჩვენ დასკვნის საფუძველზე თუ დასტურდება დემპინგი და ადგილობრივი ინდუსტრიის შემცირების მაჩვენებელი, ჩვენ ვაძლევთ დასკვნას, რომ დაწესდეს მაგალითად ტარიფები იმ ზღვრის მოცულობით, რა მოცულობის ფასთა შორის სხვაობაც გვაქვს და მაგ დემპინგური ზღვარი თუ არის 5%, ვეუბნებით, რომ უნდა დაწესდეს 5%-იანი ტარიფი 5 წლის განმავლობაში. მთავრობა შეუძლია დაგვეთანხმოს ან არ დაგვეთანხმოს ამასთან დაკავშირებით. თუმცა შესწავლის პერიოდში მიმდინარეობს ძალიან აქტიური კომუნიკაცია როგორც იმპორტიორებთან, ასევე ადგილობრივ ინდუსტრიასთან და ასევე იმ ქარხნებთანაც, საიდანაც აღნიშნული პროდუქციის შემოტანა ხდება. ამიტომ აი ეს არის მოკლედ რო ავღწერო ძალიან მარტივად თუ რას ნიშნავს ეს დემპინგის მიმართულება. ჩვენ მქონდა თამბაქო ვახსენე და ორივე შემთხვევაში საკითხი მორიგებით დასრულდა, იმიტომ რომ ჩვენი კომუნიკაციის და შესწავლის დაწყების შემდეგ უზრუნველყვეს სამართლიანი ფასების ფორმირება. ყოველ შემთხვევაში ადგილობრივმა ინდუსტრიამ ჩვენ დაგვიდასტურა, რომ შესწავლის დაწყების შემდეგ ფასები იქნა გაჯანსაღებული და ბაზარზე ჩამოყალიბდა, ასე რომ ვთქვათ, სამართლიანი კონკურენციის პირობები. ამიტომ ეს ორი საკითხი არის დახურული. ეხლა რასაც ვახორციელებთ, ეს არის ფოლადის და გლინულას შესაძლო დემპინგური იმპორტი ირანიდან და რუსეთიდან. ეს დავიწყეთ ჩვენ წინა წელს ადგილობრივმა ინდუსტრიამ, ორი კომპანია საქართველოში ძირითადად ამ სფეროში მთავარი მოთამაშეები, მათ მოგვმართეს და რეალურად რაც ჩვენ ვნახეთ პირველადი შესწავლის შედეგად იყო შემდეგი, რომ ბაზარი მთლიანობაში 2024 წელს იყო გაზრდილი და ეს იყო დაკავშირებული მოხმარების ზრდასთან. საქართველოში ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტია, მშენებლობა იზრდება და მოხმარების ზრდა სწორედ ამას უკავშირდება. მოხმარების ზრდაში მნიშვნელოვან წილად იყო გაზრდილი ირანიდან და რუსეთიდან იმპორტირებული ფოლადის მასალების იმპორტი და დემპინგური ზღვარი, ანუ ნორმალურ ღირებულებასთან შედარებით საქართველოში საიმპორტო ფასი. ირანიდან იყო დაახლოებით 24%-იანი სხვაობა, ანუ დემპინგური ზღვარი შეფასებული იქნა როგორც 24%-ად, რუსეთიდან დაახლოებით 7-9%-ის ფარგლებში. გარდა ამისა, ჩვენ შევაფასეთ ადგილობრივი ინდუსტრიის ფინანსური მაჩვენებლები და ადგილობრივი ინდუსტრიის შესწავლის შედეგად დავინახეთ, რომ ერთი კომპანია საერთოდ ზარალზე იყო და მოგების მაჩვენებელი მკვეთრად ჰქონდა გაუარესებული, დასაქმებასთან დაკავშირებით მონაცემები მეტნაკლებად მყარი იყო, თუმცა რაოდენობრივი გაყიდვები როგორც ფინანსურ, უფრო სწორად გაყიდვები როგორც ფინანსურ, ასევე რაოდენობრივ ჭრილში იყო მნიშვნელოვნად შემცირებული. ეს იყო 24 წლის სურათი. თუმცა ამის შესწავლა ჯერ არ დასრულებულა. მოგეხსენებათ, საქართველოს მთავრობამ 2024 წლის ბოლოს შემოიღო 420 ლარიანი ტარიფი ერთ ტონა ფოლადის ინდუსტრიის შემოტანაზე და პირველადი სურათი, ეხლა 6 თვის მონაცემებს ჩვენ ალბათ ძალიან მალე გამოვაქვეყნებთ და გაუზიარებთ ეკონომიკის სამინისტროსაც და მათ შორის თქვენც, მნიშვნელოვნად არის სურათი შეცვლილი, იმიტომ რომ მკვეთრად არის შემცირებული ირანიდან და რუსეთიდან იმპორტი, გაჩენილია ახალი იმპორტიორი ქვეყანა, ეს არის თურქეთი, იმიტომ რომ თურქეთს აღნიშნული ტარიფი რეალურად არ ეხება. ადგილობრივი ინდუსტრიების წილი არის გაზრდილი, თუ ის 2021 წელს იყო 75%, 2024-ში დაეცა სადღაც 45-46%-ამდე, თუმცა 2025-ის მონაცემების 6 თვის მონაცემებით სადღაც 53%-ამდეა ასული ადგილობრივი ინდუსტრიის წილი მთლიანობაში და ასევე გაჩნდა ერთი ახალი ჩაგეკწრებით, თუნდაც საბოლოო ჯამში მოხმარებელი და ზარალი. რა თქმა უნდა, პირობითად მე რო დამჭირდეს მაგალითად დღეს ჩემი სახლის მშენებლობისთვის ან ნებისმიერი თითოეულ ჩვენთაგანს. მანდ თქვენ რო ბრძანეთ კომპანიებზე, მე ვიტყოდი რომ ამიტომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ჩვენი კომპანიების კონკურენტუნარიანობა გავზარდოთ. ხო, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კონკურენტუნარიანობა გაიზრდება კაპიტალური ხარჯების გაწევით და მოდერნიზირებით საწარმოო პროცესის და ახალი ტექნოლოგიების და ესე იგი უფრო მნიშვნელოვანი მიდგომა არის, რომ თვითონ საწარმოო პროცესის კონკურენტუნარიანობა და პროდუქტიულობის გაზრდა, რაც ახლა თურქეთი რო ავიღოთ და საქართველო ორივე ქვეყანაში ჯართის გამზარდებაა, სხვათა შორის ის არმატურა, ხო, არც მათ აქვთ საბადოები და არც ჩვენ. თუმცა თუკი ჩვენი მიზანი უნდა იყოს ამ შემთხვევაში, რომ მოვეხმაროთ საწარმოებს, რომ გახდნენ ტექნოლოგიურად გადაეწყონ და კონკურენტუნარიან და პროდუქტიულობა გაზარდოს. ეს მოგვცემს სწორედ იმ საშუალებას, რომ მოხმარებელიც გაიმარჯვოს ამ შემთხვევაში და საწარმოო პროცესიც კონკურენტული და თანამედროვე გვიქნება და ფასის შესაბამისად. კი, გეთანხმებით. ამიტომ აი ეს არის დაახლოებით დემპინგთან დაკავშირებული საკითხები და რა ერთი თემა გრჩება მომხმარებლები, თუ რა ვიცი დრო გვაქვს, შემიძლია მოკლედ გითხრათ თუ ანუ მესამე თემა და მიმართულება ეს არის მომხმარებელთა უფლებების დაცვა. ეს პრაქტიკულად ყველა ჩვენთაგანს ეხება და საქართველოს ყველა მოსახლეობას. აქაც პრაქტიკულად დელეგირებულია ფუნქციები, იმიტომ რომ საფინანსო სექტორში, ენერგეტიკის სექტორში, კომუნიკაციების სექტორში და დაზღვევის სექტორში ამ სფეროს მარეგულირებლები იცავენ მომხმარებელთა უფლებებს, ყველა დანარჩენში არის კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო. 2022 წლის ნოემბრიდან დავიწყეთ, ამ დროისთვის დაახლოებით 2000-მდე განაცხადი გვაქვს განხილული ჩვენი მომხმარებლების, რომლებმაც მოგვმართეს, რომლებმაც ან ონლაინ იყიდეს პროდუქცია, ან ფიზიკურად იყიდეს პროდუქცია და შემდეგ აღმოჩნდა ეს პროდუქცია ან მათი ინტერესების არაშესაბამისი, ან შეიძლება აღწერილი იყო სხვანაირად და უბრალოდ სხვა მახასიათებლების მიიღეს, ან მაგალითად აღმოჩნდა წუნდებული და ესე შემდეგ. ასეთ დროს თუ მომხმარებელი ვერ თანხმდება მოვაჭრესთან და ის არ უცვლის პროდუქტს, ან თანხას არ უბრუნებს, ან ნებისმიერ ასეთ ქმედებას არ ახორციელებს, კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს შეუძლია მომართოს და ჩვენ ერთი თვის ვადაში ვიღებთ გადაწყვეტილებას. მანამდე იყო მხოლოდ სასამართლო ბერკეტი და სასამართლო გრძელდებოდა დიდხანს და იყო ხარჯიანი პროცესი. ჩვენი მოქალაქეებისთვის ჩვენთან ურთიერთობა არის აბსოლუტურად ხარჯის გარეშე, უფასო, 15-20 ცხელი ხაზის საშუალებით შესაძლებელია მიღებული იქნას ნებისმიერი განაცხადი და გადაწყვეტილება. ეხლა შედეგებს რაც შეეხება 2000 განაცხადიდან 70% არის ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ონლაინ ვაჭრობა. გამოირჩევა იმით, რომ ფიზიკურად ვერ კი, აბსოლუტურად ეგ არის, იმიტომ რომ ტანსაცმელს როცა ვყიდულობ და ფიზიკურად მაღაზიაში ვყიდულობ, შემიძლია მოვიზომო, ფერი ვნახო, ზომა ვნახო, ხელით შევეხო თუ ესე შემდეგ, იგივე ტექნიკასთან მიმართებაში, ონლაინ ვაჭრობის დროს მაინც აღწერილობაზე ვართ საბოლოო ჯამში დამოკიდებული. ამიტომ ეს მსოფლიოშიც ეგრეა, ჩვენთანაც ეგრეა, თან ონლაინ ვაჭრობა ძალიან იზრდება, ამიტომ 70% მოდის ონლაინ ვაჭრობაზე. ყველაზე ხშირად მაინც ტანსაცმლით და ტექნიკით ვაჭრობა არის, ყველაზე ხშირად რაზეც პრეტენზია აქვს მომხმარებელს და მეორე არის მიწოდების სერვისები, ანუ მაგალითად ნივთი უცხოეთიდან გამოვიწერე ან ადგილზე გამოვიწერე და მოვიდა დაზიანებული, ან დამიკარგეს, ან რაღაცა მსგავსი მოხდა და ამ დროს ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომ ან ნივთის ღირებულება უნაზღაურდეს, ან ნივთი ჩამოუტანონ, ჩაუნაცვლონ, ან მსგავსი ტიპის შემთხვევები. თბილისია ლიდერებში 80% თითქმის, იმიტომ რომ სავაჭრო ობიექტებიც აქ არის და მოსახლეობაც ძირითადად მეტი ინფორმირების ხარისხი აქ არის. და ყველაზე ხშირად რასაც ითხოვს მომხმარებელი არის თანხის უკან დაბრუნება, ანუ მას უნდა რომ გავიდეს ხელშეკრულებიდან, თავი პროდუქტი დააბრუნოს და ასე რომ ვთქვათ, თანხა მიიღოს უკან და ჩვენ ძალიან ხშირად, აი ხა 2000 ვახსენე, მაგრამ 2000 განაცხადის მიღმა, როდესაც პირველი კომუნიკაცია დგება და როდესაც ჩვენ მოვაჭრეს ვეუბნებით, რომ იცით, აი ესეთ პრეტენზია თქვენს მიმართ, ხშირად შესწავლამდეც არ მიდის საქმე, როდესაც თანხის უკან დაბრუნება ხდება და ეგ საკითხი, ასე რომ ვთქვათ, ძალიან კარგად მუშაობს, ძალიან კარგად მოქმედებს და დაახლოებით ჩვენი დათვლებით რაც გვაქვს, მილიონ ლარზე მეტია ის თანხა, რაც ჩვენი ჩარევის შედეგად უკან დაუბრუნდათ მოვაჭრეებს წლიურად, ხო? წლიურად მოვაჭრეებისგან მომხმარებლებს და ჩვენ ერთი კეისი გვქონდა 2023 წელს, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან ხდებოდა ტვირთების იმპორტირება, ისე რომ მომხმარებელს პრაქტიკულად არ აცნობებს, გაუზარდეს გადაზიდვის საფასური და თუ პირობითად აი ამ ნივთის ჩამოტანა ჯდებოდა 5 ლარი, უცებ გახდა 15-20 ლარი, იმიტომ რომ არა მარტო წონით, არამედ დაუთვალეს მოცულობებით და მაშინ მოგვმართა ძალიან ბევრმა მომხმარებელმა და მარტო ამ კეისში დაახლოებით 3000-ზე მეტ ჩვენს მოქალაქეს 250,000 ლარზე მეტი ზედმეტად გადახდილი თანხა უკან დაერიცხათ კომპანიისგან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სამი მექანიზმი. ერთი, როდესაც შესწავლას ვიწყებთ, შეგვიძლია კომპანიას შევთავაზოთ პირობითი ვალდებულება. ეს ნიშნავს, რომ თუ მომხმარებელთა უფლებებს აღადგენ, ანუ თანხას უკან დაუბრუნებ, ან ნივთს გამოუცვლი, ან შეაკეთებ და გააუმჯობესებ შენ სავაჭრო პოლიტიკას, რამაც პრობლემა გამოიწვია, ასეთ შემთხვევაში შესწავლა შეწყდება და საკითხიც ამოწურული ხდება. მეორეა, როდესაც დარღვევას უდგენთ და კიდე გონივრულ ვადას ვაძლევთ, რომ დაჯარიმებამდე არ მივიდეს საქმე. ეს გონივრული ვადა როგორც წესი ერთი თვე, ორი თვის ფარგლებშია და ბევრი ესეთი შემთხვევა გვაქვს, როდესაც კომპანია დამრღვევია, მაგრამ მას აქვს შანსი, რომ გამოასწოროს და ჯარიმა არ დაეკისროს და ნუ მესამე შემთხვევა, როდესაც მომხმარებლებს ვეუბნებით, რომ თქვენ არ ახართ მართალი, არ ეხება ეს ჩვენ საქმეს. 90% მომხმარებელთა სასარგებლოდ არის ჩვენს მიერ განხილული საქმეები გადაწყვეტილი და დაახლოებით 60%-ზე მეტია პირობითი ვალდებულებების ხელშეკრულებები, იმიტომ რომ ბიზნესიც და განსაკუთრებით ეს ეხება მცირე და საშუალო ბიზნესს, მსხვილ ბიზნესს აღნიშნული საკითხი მოწესრიგებული აქვს და მომხმარებელთა კმაყოფილება მათთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. მათ ჩვენ ვეხმარებით, რომ სავაჭრო პოლიტიკაც გააუმჯობესონ, თუ რამე ჭირდებათ ინფორმირების კუთხით, მაქსიმალურ ინფორმაციას ვაძლევთ და ამასთანავე დარღვევის პრევენციაზე ვემუშავებით საბოლოო ჯამში. თუმცა არის მაინც გარკვეული საკითხები, ჯარიმები დიდი პროცენტულად დიდია, მაგრამ დაჯარიმებამდე, ესე ვთქვათ, მსხვილი ბიზნესი და საშუალო ბიზნესი ჯერჯერობით არ მისულა და დაახლოებით 100,000 ლარია, ხო? მთლიან ჯამში ეს არის ძირითადად ფიზიკური პირები, რომლებიც სოციალურ ქსელებში ვაჭრობენ და ნუ იქ რაღაცა პირობებს ვერ ასრულებენ, ძირითადად ესეთ ტიპები მიდიან ჯარიმებზე. აი დაახლოებით კიდევ რო არ გავაგრძელო უფრო მეტად, კიდე ბევრია სასაუბრო ამ მიმართულებით. კი, კომენტარს გავაკეთებთ ან დიახ. კითხვის სახითაც იქნება. ჩვენ ვსაუბრობდით სამედიცინო ჰოლდინგური კომპანიების ვერტიკალურ ზრდაზე და რატომღაც ეს კონტექსტი, ეს თემა ყოველთვის მოიხსენიება ხოლმე თითქოს ნეგატიურ კონტექსტში. თუმცა მე ვთვლი, რომ ეს არ არის ნეგატიური, პირიქით ამას უნდა შევხედოთ ჩვენ პოზიტიურად, რადგან ბიზნესი ვითარდება და ნებისმიერი ბიზნესი ცდილობს თავისი ამონაგები რეინვესტირება მოახდინოს მისი პროფილური ბიზნესის მონათესავე ბიზნესში. ანუ თუ ფარმაცევტულმა კომპანიამ გახსნა კლინიკა, ამას. პირიქით პოზიტივში უნდა შევხედოთ, რადგან კონკურენციის შემთხვევაში მოხდება გარკვეული ფასების კლება ისევ და ისევ მოხმარებლების სასარგებლოდ. ანუ ეს არის იმის ანალოგი, რომ რიტეილმა მაგალითად დიდმა ქსელმა გახსნას, რა ვიცი, პურის ქარხანა, ან მაკარონის ქარხანა, ან თუნდაც მშენებელმა კომპანიამ გახსნას ბლოკის საწარმო. ანუ ეს მთლიანობაში მათ დანახარჯებს და ფასის ფარგლებში საბოლოო პროდუქტის ქმნის მეტ კონკურენტ უნარიანობას და ამიტომ ჩემი თხოვნა არის, რომ აი ამ სამედიცინო ჰოლდინგების ზრდის ფარგლებში უფრო პოზიტიურ კონტექსტში გადავიტანოთ, რადგან მომხმარებლისთვის ყოველთვის რა თქმა უნდა მტკივნეულია, იმიტომ რომ ეს ჯანმრთელობას ეხება და მთლიანობაში კიდევ მინდა გავიმეორო, რომ მე აქ ცუდს ვერაფერს ვერ ხედავ, რადგან კომპანიები თავის ამონაგებს, ისევ დებენ ბიზნესში, ფული არ გააქვთ გარეთ და პირიქით ახდენენ რეინვესტირებას. მადლობა. შემიძლია გაგეთანხმოთ მაგ კონტექსტში. ჩვენ არანაირად ასეთი ტიპის აქტივობას არ ვაფასებთ როგორც ნეგატიურად. ბიზნესი მსხვილდება და პირველი პოზიტიური ფაქტორი მაგ არის, რა თქმა უნდა, ეფექტურობა უფრო მეტი და რეალურად კარგი კონკურენციის პირობებში ესეთი ტიპის გამსხვილებებს შეუძლიათ უფრო შესაბამის და სამართლიან და უკეთეს ფასად მიაწოდონ მომხმარებელს შესაბამისი სერვისი თუ მომსახურება. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ჰოლდინგური ვერტიკალური თუ ჰორიზონტალური გაერთიანებები თუნდაც სამედიცინო ბიზნესში არის პრობლემის მატარებელი. უბრალოდ ჩვენ რეკომენდაციებიც რომ ნახოთ ბატონო ანტონ, იქ ჩვენ დავსვით პირველი რიგის საკითხები, რომელიც უნდა გადაიჭრას, რომ ბაზარი უფრო კონკურენტული იყოს და მეორე რიგის საკითხები. იქ მეორე რიგის საკითხებშია გადატანილი ჰოლდინგური ჯგუფების პრობლემა, იმიტომ რომ ამას შეიძლება ძალიან პოზიტიური ეფექტიც ქონდეს, უბრალოდ შევაფასეთ ერთი რამ, თუ ესეთი ჰოლდინგური ჯგუფი კომერციულ ინტერესს პირველ პლანზე აყენებს და მეორე მხარეზეა გადაყვანილი მაგალითად პაციენტის საუკეთესო შეთავაზების და არჩევანის უფლება, ეს ხდება უკვე კონკურენციის თვალსაზრისით პრობლემა თუ არა. სხვა მხრივ არანაირი პრობლემა ამ კუთხით არ არის. იგივე შემიძლია გითხრათ რიტეილ ქსელებთან მიმართებაში და უფრო მეტიც, შეიძლება კომპანია იყოს დომინანტი, მაგალითად ქონდეს 40%-ზე მეტი ბაზარზე. ესეც არ არის პრობლემა, თუ ის ამ მდგომარეობას არ იყენებს მომხმარებლის ან სხვა მცირე კონკურენტების წინააღმდეგ. ჩვენ სწორედ ამას ვაფასებთ, რომ თავისთავად კომპანია შეიძლება 80%-იც ქონდეს ბაზარზე, 60-იც, 70-იც, მაგრამ დომინანტი კომპანია არ ითვლება ნეგატიურ ჭრილში განსახილველ ეკონომიკურ სუბიექტად. ისევე როგორც აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ ჰოლდინგური ჯგუფები არ შეიძლება ამ ჭრილში იქნას განხილული. უბრალოდ თუ არჩევანის დროს მთავარი ხდება კომერციული ინტერესი და არა პაციენტის საუკეთესო ინტერესი, აი აქ შეიძლება გვქონდეს ჩვენ კითხვები, როგორც ამ მიმართულების მარეგულირებელ უწყებას. სხვა მხრივ აბსოლუტურად ვიზიარებ თქვენს პოზიციას და თქვენს აზრს. და ამ ჩვენს ვორდინგში არასდროს არ ვიყენებთ ნეგატიურ ჭრილში რაღაც აი პოპულიზმისთვის, მოკლედ არა ვართ ჩვენ ის უწყება, რომელიც პოპულიზმით ვსაუბრობთ პირიქით, აბსოლუტურად დასაბუთებულად და ძალიან დიდი დრო ჭირდება მოკლედ ჩვენს გადაწყვეტილებებს და კვლევებს და ხშირად მომჩივანი კომპანიები გვსაყვედურობენ ხოლმე, რომ აი მყისიერად რატო ვერ რეაგირებთ რაღაც, იმიტომ რომ თუ არ მოხდა შეკვრა კეისის და ძალიან ბევრი საკითხის განხილვა ყველა მხარის ჩართულობით აბსოლუტურად, ისე ბუნებრივია ჩვენი გადაწყვეტილება არ იქნება სათანადოდ დასაბუთებული. მადლობთ. ხომ არა გვაქვს რამე კომენტარები? ბატონო ირაკლი, პირველ რიგში მადლობა ასეთი სრულყოფილი ანგარიშისთვის და ანალიზისთვის. ასევე მინდა თქვენ გუნდს მოუხადო მადლობა. ძალიან საინტერესო დისკუსია გვქონდა. მიმაჩნია რომ უმნიშვნელოვანესი სააგენტოა, კონკურენციის და მომხმარებლების დაცვის სააგენტო და ჩვენი მიდგომა არის, რომ კონკურენცია არის სწორედ ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვნად ეხმარება მომხმარებელს, რომ საუკეთესო პროდუქტები და საუკეთესო სერვისები მიიღოს. საერთო ჯამში კონკურენცია ქმნის ახალ იდეებს, ახალი იდეები ქმნიან ახალ შესაძლებლობებს და ახალი შესაძლებლობები ქმნიან საბოლოო ჯამში წარმატებულ ქვეყანას და ჩვენი მიდგომა არის კომიტეტის ფარგლებში, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ქვეყანაში ჯანსაღ კონკურენციას, რადგან ეს არის გზა, რომელიც საუკეთესო შედეგებს მოგცემს ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მომხმარებლისთვის და მადლობა კიდევ ერთხელ. ის საკითხები, რაც განვიხილეთ, ნაწილში ჩვენ ჩავერთდებით, რომ რიგ მიმართულებებში, როგორც იყო FMCG, განსაკუთრებით ამ მიმართულებით ჩვენ უფრო ღრმა ანალიზი გვჭირდება, რომ რა შესაძლებლობები შეიძლება. მივცეთ ბაზარს, რომ ბაზარი კიდევ უფრო კონკურენტუნარიანი გავხადოთ და ეფექტური გავხადოთ, რაც მთავარია და ეს საშუალებას მოგვცემს, რომ ჩვენმა მოხმარებლებმა, ჩვენმა მოქალაქეებმა საუკეთესო სერვისები და პროდუქტები მიიღოს კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. გთავაზობთ, რომ კენჭი უყაროთ, რომ ცნობად მივიღოთ დღევანდელი ანგარიში. კოლეგებო, დიდი მადლობა ყველას და წარმატებებს გისურვებთ.